კი ბატონო. მოგესალმებით, ძალიან მიხარია თქვენთან შეხვედრა, თუნდაც ასეთ რეჟიმში და იმედი მაქვს, რომ მალე უკვე დაუბრუნდებით ჩვენ ჩვეულ რიტმს და თქვათ შეიცვლება ეს პრობლემები, რომელშიც ჩვენ დღეს აღმოჩნდით. მე მინდა გესაუბროთ დღეს ძირითადად ბავშვის განვითარების საკითხებზე და განვითარებასთან დაკავშირებულ პრობლემებზე და მათ შორის სტრესის ზეგავლენაზე. ვინაიდან სტრესი ძალიან სერიოზულ პრობლემას უქმნის ბავშვის ჯანმრთელობას, ძალიან სერიოზულ პრობლემას უქმნის ბავშვის განვითარებას და განსაკუთრებით ეს ეხება, რა თქმა უნდა, როგორც ადრეული ასაკის ბავშვს, ისე მოზრდილ ბავშვებს. პირველ რიგში მინდა გაგახსენოთ, რომ ჯანმრთელობა ნიშნავს ადამიანის ფიზიკურ, მენტალურ და სოციალურ კეთილდღეობას და არა მხოლოდ დაავადებების არსებობას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ დღეს ჩვენ ორიენტირებულები ვართ არა მხოლოდ იმაზე, რომ დაავადებას უმკურნალოთ, არამედ სწორედ რომ ჩვენი მომავალ თაობა შეუნარჩუნოთ ფიზიკური, მენტალური და სოციალური კეთილდღეობა. მოგეხსენებათ, რომ ადრეულ ასაკში იწყება ყველაფერი, ეს არის საფუძველი ყველაფრის, საფუძველი განვითარების, საფუძველი ჯანმრთელობის, საფუძველი ემოციური კეთილდღეობის, საფუძველი პიროვნული ჩამოყალიბების და ყველა მთელი ცხოვრების გარკვეული ეტაპები რეალურად სწორედ დასაბამს იწყებს ადრეულ ბავშვთა ასაკიდან, ამიტომ ამ ასაკს განსაკუთრებული მნიშვნელობა და განსაკუთრებული ყურადღება ჭირდება. მოგეხსენებათ, რომ ეს არის ასაკი, როდესაც ყველაზე სწრაფი არის ტვინის ზრდა, როდესაც როგორც მოცულობაში ზრდა და ვთქვათ 5 წლის ასაკის ბავშვის ტვინი, ჩვენი ტვინის უკვე 90%-ს წარმოადგენს, არამედ ეს არის პერიოდი, როდესაც ყველაზე აქტიური არის თავის ტვინი. მთელი ცხოვრების პირველი დეკადის მანძილზე ასე რჩება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სწორედ სწავლების პროცესი ბავშვებში მიმდინარეობს გაცილებით უფრო იოლად, ნაკლები ძალისხმევით, ვიდრე ვთქვათ ჩვენ სასაკში, ახლა მე და 3 წლის ბავშვი ერთად რო დავჯდეთ რაიმე შესასწავლად, მერწმუნეთ რომ ის გაცილებით სწრაფად ისწავლის, ვთქვათ თუნდაც უცხო ენას, ვიდრე მე და მე გაცილებით მეტი შრომა დამჭირდება. დღესდღეობით საუბრობენ, რომ ტვინის არქიტექტურა და ბავშვის განვითარება მკვეთრად არის დაკავშირებული თუ როგორ ხდება კავშირების წარმოქმნა ნერვულ ქსოვილის სხვადასხვა უჯრედს შორის და ნერვულ ქსოვილსა და სხვა ქსოვილებს შორის. ანუ რეალურად როგორ ხდება სინაფსური კავშირების წარმოქმნა. და სინაფსური კავშირების წარმოქმნის თვალსაზრისითაც ადრეული ბავშვობა არის ყველაზე სწრაფი პერიოდი და თუ თქვენ ხედავთ ახლა 2 წლის ბავშვის ტვინის არქიტექტურას, როგორი დატვირთული არის ის სინაფსური კავშირები და მერე მოზრდილი ადამიანის, დაინახავთ, რომ მოზრდილ ადამიანს გაცილებით ნაკლები აქვს, ვიდრე 2 წლის ბავშვს ეს კავშირები, რატომ? იმიტომ რომ მეცნიერება დაამტკიცეს, რომ ტვინი მუშაობს პრინციპით გამოიყენეთ ორემ დაკარგავ. ანუ ის კავშირები, რომელიც თუნდაც შეიქმნა, მაგრამ ყოველდღიურ ბაზისში, ყოველდღიურ აქტივობაში არ გამოიყენებოდა, ეს კავშირები სამწუხაროდ იკარგება. სწორედ ამიტომ შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ ჩვენ ტვინს გაცილებით მეტი შესაძლებლობა აქვს სამწუხაროდ, ვიდრე ჩვენ ამას ვიყენებთ. რა არის კავშირების წარმოქმნისთვის საუკეთესო, რა უწყობს ხელს კავშირების წარმოქმნას? დადგენილია, რომ კავშირების წარმოქმნას ხელს უწყობს ადამიანებთან ურთიერთობა, ანუ ეს არის ცოცხალი ურთიერთობა, როდესაც ცოცხალ ურთიერთობას ბავშვისა და მშობელს შორის ხშირად ადარებენ ხოლმე ცეკვას, როდესაც ბავშვი გამოხატავს რაღაცა, ვთქვათ, შეგრძნებას და მერე ამას მშობელი აიტაცებს და შემდეგ ეს გადმოდის ისევ ბავშვზე, ანუ გაცემის რაღაც შესაბამისი სისტემა და სწორედ ნებისმიერი რამ, რასაც ჩვენ ვაკეთებ ბავშვთან, ეს იქნება, ვთქვათ, ხელში აყვანა, მოფერება, საუბარი, მუსიკის მოსმენა, სხვადასხვა საგნების დათვალიერება, ყველაფერი ეს არის ბავშვის განვითარების სტიმულაცია და დღეს ამბობენ, რომ სტიმულაცია ისეთივე აუცილებელია ბავშვისთვის, ისევე ჭირდება მას, როგორც ჰაერი ჭირდება სუნთქვას და როგორც კვება ჭირდება ფიზიკურ ზრდას. როდესაც ჩვენ საუბრობთ განვითარებაზე, მე როდესაც უნივერსიტეტში ვსწავლობდი, მე ესე ვისწავლე, რომ ის ყველა მთლიანად გენეტიკურ ფაქტორებზეა დამოკიდებული. მოგეხსენებათ, რომ დღეს ყველაფერი შეიცვალა და დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ რა თქმა უნდა გენეტიკას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გარემოს. და თუ გენეტიკა გვაძლევს პოტენციალს, სადამდე უნდა განვითარდეთ, გარემო აკეთებს იმას, რამდენად ჩვენ ამ პოტენციალს მიუახლოვდებით და რამდენად შევძლებთ, რომ სწორედ
ერთმანეთად განვითარდეთ ჩვენი პოტენციალის ჩარჩოში და თქვენ ახლა ხედავთ აქ ორ მრუდს, რამდენად გარემოს ზეგავლენა როგორია, ანუ აი ზედა მრუდი ცისფერი წარმოდგენილი, ეს არის სწორედ ის გენეტიკურად ჩადებული პოტენციალი, მაგრამ თუ გარემომ არ შეუწყო ხელი, თუ იქ არის გარემო, რომელიც არ არის ბავშვისთვის მზრუნველი, უსაფრთხო, ასეთ შემთხვევაში ხედავთ, რომ ბავშვი პოტენციალს ვერ აღწევს და მისი განვითარება შეიძლება გაცილებით ნაკლები იყოს, ვიდრე ვთქვათ გენეტიკურად ეს იყო დეტერმინირებული. ანუ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ განვითარებაზე, ერთმნიშვნელოვნად ეს არის გენეტიკა და დღეს უფრო შორს წავიდნენ და საუბრობენ ეპიგენეტიკაზე, ანუ ორსულობის პერიოდში დედის გამოცდილებაც ძალიან მკვეთრად მოქმედებს ბავშვის განვითარებაზე, მაგალითად, დადგენილი არის, რომ თუ დედა ორსულობის პერიოდში რაღაც ენას სწავლობს, ბავშვი მერე შემდგომში უკვე ძალიან იოლად ითვისებს ამ ენას, ძალიან საინტერესო კვლევები არის ამ მიმართულებით, თუმცა შემდგომში ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა ეს არის ის გარემო, რომელშიც ბავშვი იზრდება და ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სითბოს, სიყვარულსა და მზრუნველობას, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს წორკვებას და სწორედ ეს არის საწინდარი იმისა, რომ ჩვენი ბავშვი იყოს ჯანმრთელი, ჩვენი ბავშვი იყოს კარგად განვითარებული, ინტელექტუალური კოეფიციენტი ჰქონდეს მაღალი და რა თქმა უნდა, მას ჰქონდეს ადვილად სწავლის უნარი, ადვილად დასწავლის უნარი. ეხლა, როდესაც ვსაუბრობ ჩვენ სტრესზე, სტრესი ეს რა თქმა უნდა, ეს ორგანიზმის რეაქციაა ფიზიკურ ან ემოციურ სიტუაციაზე, რომელიც ჩვენში იწვევს ბალანსის და წონასწორობის დარღვევას. სტრესის სხვადასხვა ფორმებს გამოყოფენ და დღეს საუბრობენ, რომ არსებობს სამი ტიპის სტრესი, მათ შორის ერთი ეს არის პოზიტიური სტრესი, რომელიც არის ხანმოკლე სტრესი, მაგალითად შეიძლება იყოს ახალ გარემოში წასვლა, ახალ ადამიანებთან შეხვედრა, ვთქვათ, შეიძლება იყოს ბავშვისთვის იმუნიზაცია და ასე შემდეგ, რომელიც ბავშვის განვითარებისთვის აუცილებელი პირობაა და მისი, ვთქვათ, არსებობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. შემდგომი სტრესი ეს არის ასატანი სტრესი, რომელიც შედარებით უფრო ესეთია მძიმე ხასიათის არის, მძლავრი არის და რომელსაც ჭირდება აუცილებლად გარშემომყოფების დახმარება, რომ ბავშვმა ეს სტრესი გადაიტანოს ადვილად და მესამე ტიპის სტრესი, ანუ ტოქსიური სტრესი, რომელმაც შეიძლება ძალიან სერიოზული პრობლემა მოახდინოს განვითარებაზე. ანუ როგორც თქვი, პოზიტიური სტრესი პრაქტიკულად ეს არის ის სტრესები, რომელიც ბავშვის განვითარების ეტაპისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. შემდგომი ეს არის ასატანი სტრესი, რომელიც არის მძიმე სტრესი, რომელმაც შესაძლებელია იმოქმედოს თავის ტვინის განვითარებაზე, მაგრამ თუ მშობლების მხარდაჭერა არის ძალიან კარგი, ამ შემთხვევაში ის არანაირ ზეგავლენას არ ტოვებს, ვინაიდან ეს მაინც არის ლიმიტირებული დროშის სტრესი და ამიტომ თქვათ შეიძლება რომ მისი ზემოქმედება მთლიანად აღდგეს და თავის ტვინის ნორმალური ფუნქციონირება იყოს აბსოლუტურად, თუ რა თქმა უნდა გარშემომყოფები ამას ხელს უწყობენ. ასეთი ტიპის სტრესი მიეკუთვნება ახლობელი ადამიანის დაკარგვა, ასეთი ტიპის სტრესი მიეკუთვნება თქვათ ბუნებრივი კატასტროფები, ზოგჯერ ამ ტიპის სტრესში ამბობენ ასევე განქორწინებებსაც, თუმცა ისევ ვიძახი, რომ თუ მშობლები სწორი ტაქტიკით მოქმედებენ ბავშვთან, მაშინ ეს სტრესი მისთვის არ არის მძიმედ ასატანი და მძიმე სტრესი, ანუ ტოქსიური სტრესი, რომელიც არის ხანგრძლივი, მძიმე და განმეორებადი ხშირი პრობლემა, რომელშიც დღესდღეობით ყველაზე მეტად გამოყოფენ მაინც ფიზიკურ და ემოციურ ძალადობას, მშობლების მენტალურ დარღვევას, ან მშობლების დამოკიდებულებას წამალზე, ან უგულებელყოფას, რომელიც ხშირ შემთხვევაში თურმე იწვევს ტვინის არქიტექტონიკის დარღვევას, სინაფსური კავშირების ჩამოყალიბებული სინაფსური კავშირების წყვეტას და ზრდის სტრესთან ასოცირებული დარღვევების, კერძოდ კი ქცევითი დარღვევების რისკს. 2 წუთით გაგახსენებთ თავის ტვინის სტრესზე პასუხს, მოგეხსენებათ, რომ თუ ჩვენ ხედავთ რაღაცა საშიშროებას, პირველ რიგში ჩვენი ნუშისებური სხეული აღიქვავს ამას და აკეთებს აღქმას და შემდეგ გადასცემს ჰიპოთალამუსს. ჰიპოთალამუსი პრაქტიკულად შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის მართვის ცენტრი, რომელიც სწორედ მართავს სტრესს და ჰიპოთალამუსი ავტონომური ნერვული სისტემის საშუალებით, სიმპათიკური და პარასიმპათიკური ნერვული სისტემის საშუალებით მოქმედებს სწორედ სტრესზე. სიმპათიკური ნერვული სისტემის საშუალებით თუ ჰიპოთალამუსი აღიქვა, რომ ორგანიზმი არის რაღაც სტრესში, აქტიურებს, რა თქმა უნდა, სიმპათიკუსის ტონუსს, სიმპათიკუსის ინერვაციას. ამ შემთხვევაში სიმპათიკუსი მოქმედებს როგორც მანქანის გაზის
პედალი, არ ვიცი ქართულად პედალი როგორ არის, ანუ როგორც გაზი, ანუ ის იწვევს როგორც გულისცემის სიხშირის არტერიული წნევის მომატებას, სუნთქვის აჩქარებას, ადრენალინის და ნორადრენალინის გამომუშავებას, თქვათ, კონცენტრირების გაზრდას და ანუ ვითარდებაო რეაქცია შეებრძოლე ან გაიქეცი. ანუ იმის მიხედვით როგორია სტრესი ძალიან მეხსეულად სიმპათიკოსის საშუალებით ხდება სწორედ ამ რეაქციის ჩამოყალიბება. პარასიმპათიკური ნერვული სისტემა პირიქით ეს არის სტრესისგან რელაქსაციაში გადასვლა, მოდუნება, ანუ როდესაც გაიარა საშიშროება, რომელიც ყველა პირუკუ რეაქციით ხასიათდება, ანუ ეს არის პრინციპში დასვენება რელაქსაციით, თუმცა მოგეხსენებათ, რომ გარდა ამ გზისა არსებობს სტრესზე პასუხის მეორე ენდოკრინული გზა, რომელშიც ასევე ჰიპოთალამუსი არის ისევ მართვის ძირითადი რგოლი, რომელშიც ხდება კორტიკოტროპინ მასტიმულირებელი ჰორმონის გამომუშავება, ეს ჰორმონი ააქტიურებს ჰიპოფიზს, სადაც ხდება ადენოკორტიკოტროპული ჰორმონის გამომუშავება, რომელიც თავის მხრივ ააქტიურებს თირკმელზე და ჯირკვალს, თირკმელს და ჯირკვალს და ხდება გამომუშავება კორტიზოლის, რომელიც წარმოადგენს სტრესის ერთ-ერთ ძირითად ფაქტორს და დღესდღეობით დადგენილია, რომ ტოქსიური სტრესის დროს ადამიანს უწევს ქრონიკულად ამ ბრძოლის პოზიციაში ყოფნა, ანუ ქრონიკულად ჰიპოთალამუსი არის აგზნებული, ნუშისებური სხეული არის აგზნებული, ქრონიკულად ხდება ამ ჰორმონების ადრენალინის, ნორადრენალინის, კორტიზოლის მაღალი დონის შენარჩუნება, რაც სამწუხაროდ თურმე არ ღვევს თავის ტვინის არქიტექტურას და ამავე დროს მან შეიძლება გამოიწვიოს ძალიან მძიმე და ჰიპერრეაქციები სტრესზე, ანუ როდესაც ადამიანი ვერ ახდენს აბსოლუტურად სტრესის კონტროლს და თქვა შეიძლება ქონდეს ზედმეტი ემოციები. აქვე გეტყვით, რომ ჩვენი ემოციების კონტროლის ძირითადი წილი რითაც ხდება ემოციების კონტროლი, პრობლემების გადაჭრა და ასე შემდეგ, ეს არის შუბლის წილი და შუბლის წილის მიელინიზაცია ყველაზე გვიან მთავრდება, მოზარდობის პერიოდში მთავრდება და ამიტომ არის, რომ მოზარდებსაც კი ძალიან უჭირთ, რომ მათ თავი გაართვან, ხშირ შემთხვევაში ემოცია იღებს წინა პლანზე გამოდის, ვიდრე ვთქვათ, პრობლემის გადაჭრა ან ემოციის შეკავება და ძალიან ხშირად უჭირთ ხოლმე ემოციის შეკავება. ანუ რას აკეთებს ტოქსიური სტრესი? ტოქსიური სტრესი პირველ რიგში არღვევს ჩამოყალიბებულ სინაფსურ კავშირებს, მეორეს მხრივ, როდესაც ბავშვი არის მუდმივად სტრესში, თავის ტვინის აქტივობა მკვეთრად მცირდება და ეხლა თქვენ სლაიდზე ხედავთ ძალიან ცნობილ კვლევას, რომელსაც რუმინული კვლევა ქვია, რომლის დროსაც განიხილავდნენ ბავშვებს, რომელიც ოჯახში იზრდებოდა, პეც-სკანირება იყო ჩატარებული და ბავშვები, რომლებიც იზრდებოდნენ ბავშვთა სახლში და ხედავთ, რომ ბავშვთა სახლში აი მარჯვენა მხარეს არის ეს ფერადი სურათი, რომ არის აი ბავშვთა სახლში გაზრდილ ბავშვებში ჭარბობს შავი და ლურჯი ფერები, რომელიც ნიშნავს, რომ ტვინის ეს უბნები პრაქტიკულად საერთოდ არააქტიურია და ასევე მეორე საინტერესო კვლევა, რომელიც გვიჩვენებს, რომ როდესაც ბავშვი არის მძიმე უგულებელყოფის ქვეშ, 3 წლის ბავშვების შედარება არის უკვე ტომოგრამის და აქ ვხედავთ ჩვენ, რომ არა თუ თქვათ მარტო აქტივობა არის შემცირებული, არამედ შემცირებული არის თვითონ თავის ტვინის მოცულობაც. ანუ ძალიან მნიშვნელოვან ზეგავლენას ახდენს ტოქსიური სტრესი ადამიანის ბავშვის ჯანმრთელობაზე და განსაკუთრებით მის განვითარებაზე. პოზიტიური ურთიერთობის შემთხვევაში თავის ტვინში ვლინდება მომატებული აქტივობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ სინაფსური კავშირების ჩამოყალიბებისთვის, რომელიც როგორც თქვი, არის საფუძველი თავის ტვინის განვითარების და ერთი კვლევა მინდა კიდევ გითხრათ, ძალიან საინტერესო კვლევა, რომელიც ვირთხებზე ჩატარდა, რომელმაც აჩვენა, რომ ახალდაბადებულ ვირთხებს თუ აცილებდნენ მშობლებს, მათ ჰქონდათ და აკლდათ მათ დედასთან ურთიერთობა, ზრდა სრულ ასაკში მათ ჰქონდათ წამალ-დამოკიდებულება ძალიან ესეთი მკვეთრად მომატებული რისკი. განსხვავებით იმ ვირთხებისგან, რომლებიც თქვა დედასთან ერთად იზრდებოდნენ. და შემდეგ ჩატარდა ესეთი ძალიან საინტერესო თქვა ცდა, როდესაც ამ ახალშობილ ვირთხებს, რომლებიც მოაცილეს დედასთან, მაგრამ რაღაცა სპეციალური მოწყობილობით უსვავდნენ კანზე, თქვა, ანუ ახდენდნენ ტაქტილურ სტიმულაციას
თითქოს ხელსმას კანზე და ნახეს რომ ორი კვირის აი ესეთი სტიმულაციაც კი იყო საკმარისი იმისთვის რომ წამალდამოკიდებულების რისკი მკვეთრად შეემცირებინა. ეხლა თუ ჩვენ დაუბრუნდებით დღევანდელ ჩვენს ცხოვრებას და განვიხილავთ კორონავირუსულ ინფექციას, ეხლა არ განვიხილავთ ჩვენ კლინიკას, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს თქვენ ძალიან კარგად იცით, თუმცა დღესდღეობით უკვე გამოჩნდა სტატიები კერძოდ მენტალურ ჯანმრთელობაზე და სტრესზე კორონავირუსის ზეგავლენის, კერძოდ კი იზოლაციის ზეგავლენის სტრესზე და ვთქვათ თვითონ ბავშვის ჯანმრთელობაზე. უნდა ვთქვა, რომ ამ ტიპის სტატიების, მეცნიერული სტატიების შედარებით უფრო ნაკლებად არის, იმიტომ რომ კვლევები ამ ტიპის შედარებით ნაკლებად ტარდება, თუმცა არის ძალიან ბევრი ექსპერტული მოსაზრებები, ძალიან ბევრი ქვეყნის მენტალური ჯანმრთელობის სპეციალისტები საუბრობენ იმაზე, რომ იზოლაცია მკვეთრად მოქმედებს ბავშვზე და იწვევს მასთან სერიოზული პრობლემების განვითარებას, თუ მშობლები სწორად არ რეაგირებენ ამ პერიოდში ბავშვზე. ანუ რას გვეუბნებიან სპეციალისტები, რა იმატებს, თქვათ, იზოლაციის პირობებში, იმატებს ბავშვებთან შიშები და ფობიები, განსაკუთრებით თუ ეს ბავშვები მუდმივად უსმენენ ინფორმაციას კორონავირუსის შესახებ, იმატებს მარტოობის შეგრძნება, მაღალი არის ძალიან ძილის დარღვევების განვითარების რისკი, შეიძლება განვითარდეს უმწეობის განცდა და დეპრესია, შესაძლებელია პირიქით განვითარდეს აგზნება და აგრესია ძლიერი. ამ შემთხვევაში, როდესაც ბავშვი მუდმივად არის ოჯახში, იზრდება თურმე ძალადობის რისკი ბავშვზე და იზრდება ასევე სუიციდის რისკი. მე ახლა თქვენ ერთი უბრალოდ ესეთი სურათი წარმოგიდგინეთ, დააკვირდით კარგად და თუ თქვენ თვალს რო უყურებთ აი ამ სლაიდს, თუ ეს ცისფერი რაღაცა ყვავილის ფორმის სუბიექტები მოძრაობენ, მაშინ იცოდეთ და არ არიან სტატიურ პოზიციაში, არამედ თუნდაც ნელი მოძრაობა ახასიათებთ, იცოდეთ რომ თქვენ გარკვეულ სტრესს განიცდით და გჭირდებათ გარკვეულწილად დამშვიდება. როგორ შეიძლება ბავშვებთან გამოვლინდეს სტრესული სიტუაცია სხვადასხვა ტიპის დარღვევებით, მათ შორის ეს შეიძლება იყოს, როდესაც ის წუხს რომ არის ცუდად, ხშირი არის მორეციდივე თავისა და მუცლის ტკივილი, ხშირ შემთხვევაში შეიძლება იყოს აგრესია, მომატებული აგზნებადობა, პანიკის შეტევები, იმატებს მავნეჩვევები, როგორიც არის ფრჩხილების კვნეტა, თმის წიწკნა, თითის წოვა და ასე შემდეგ. მცირე პრობლემაზეც კი არის ზედმეტი რეაქცია, ანუ ძლიერი ყვირილი, ტირილი. ხშირ შემთხვევაში სტრესის ერთ-ერთი გამოვლინება არის მადის დაკარგვა ან გაუკუღმართება, ხშირად შეიძლება იყოს ღებირება. მე მახსენდება ერთი ჩემი პაციენტი, რომელიც ბაღში, როდესაც მიიყვანეს, აი ბაღის კარებთან იწყებდა ღებინებას და როგორც კი სახლში მოყავდათ, მაშინვე ყველაფერი წყდებოდა და შემდეგ შეცვალეს ბაღი და აბსოლუტურად ეს მოიხსნა. ანუ ეს ყველაფერი შეიძლება იყოს პასუხი სტრესზე, ძილის პრობლემები, უნებლია შარდვა, განსაკუთრებით ენურეზი, ქცევის დარღვევები, კბენა, იმპულსურობა, აგზნება, კონცენტრირების დაქვეითება, ანუ ლეილა მახსენა ახლა ჰიპერაქტიულობისა და კონცენტრირების დარღვევის სინდრომი, რომელიც ძალიან ხშირად უკავშირდება ხოლმე იზოლაციას, როდესაც ბავშვი ვერ ხარჯავს იმ ენერგიას, რომელიც მან უნდა დახარჯოს, ეს არის ზედმეტი სიზარმაცე შეიძლება იყოს გამოხატული და მოზარდებში ეს შეიძლება იყოს ზედმეტი დამოკიდებულება, ვთქვათ, ალკოჰოლზე და ვთქვათ, წამალზე და ასე შემდეგ. თუმცა, აქვე ვიტყვი, რომ მოსიყვარულემ, ზრუნველმა და პროგნოზირებადმა მხარდამჭერმა მშობელმა შეიძლება მთლიანად შეცვალოს ტოქსიური სტრესის ზეგავლენა ბავშვზე და ამისთვის არის მთელი რიგი მოწოდებები, როგორ უნდა ავირიდოთ თავიდან და შევამციროთ სტრესი, რომელიც კორონავირუსულ ინფექციას უკავშირდება. პირველ რიგში ეს არის, რომ ინფორმაცია მივაწოდოთ ბავშვს მარტივი მისთვის გასაგები ენით, არ უნდა დაუმალოთ რაღაცეები, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მას ის იგებს, რომ ჩვენ რაღაცას უმალავთ და უფრო სერიოზული პრობლემების წინაშე დგება, თუმცა ამავე დროს არ უნდა იყოს მუდმივად ჩართული ტელევიზორი და მუდმივად ამ ინფორმაციას ბავშვი არ უნდა ისმენდეს. აუცილებლად უნდა მოусმინოთ მას, მის შეგრძნებებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ გააუნებელყავთ, ეს რა სანერვიულოა, ეს რატო ფიქრობ საერთოდ ამაზე, არ შეიძლება ამ კონტექსტით საუბარი. აუცილებელია, რომ მოусმინოთ, გავიზიაროთ, მე მესმის, რომ შენ ეს ძალიან გაღელვებს, თუმცა და მერე
შევთავაზოთ უკვე ვთქვათ, როგორ შეიძლება დაძლიოს ეს პრობლემა, რომელიც მას აქვს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აჩვენოთ სიყვარული და სითბო და დრო გაატაროთ ხშირად ბავშვთან ერთად მშობელმა, იმიტომ რომ ეს არის პრინციპში შეიძლება ერთის მხრივ დადებითი, რაც ამ ინფექციამ მოიტანა, ის რომ დედებს გაუჩნდათ დრო, რომელიც შეიძლება გაატარონ შვილებთან ერთად, შეუძლიათ დაგეგმონ სხვადასხვა სახის აქტივობები, ითამაშონ ბავშვთან ერთად, იმიტომ რომ მშობლებს უნდა ახსოვდეთ, რომ თამაში ბავშვის თამაში ეს არის სწავლების საუკეთესო გზა. პოზიტიური გამოცდილების შენარჩუნება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, აქცენტი ყოველთვის უნდა გაკეთდეს დადებითზე. უნდა შთხოვოთ, რომ იმ კონტექსტში კი არა, რომ რა არ გააკეთოს, არამედ რა გააკეთოს, ნუ აიღებ ჭიქას კი არა, მოდი აიღე ჭიქა და დადგი. ანუ ეცადეთ, რომ არ შეცვალოთ, ანუ არ ყოველთვის არ მიმართოთ უარყოფითი სიტყვებით და ვეცადოთ, რომ პოზიტიურად ვესაუბროთ. აუცილებელი არის დღის რეჟიმის დაწესება და შენარჩუნება, სხვადასხვა აქტივობების ჩართვა, თამაშით სწავლება. მნიშვნელოვანია, რომ ამ დროს რაიმე ჰობი შევარჩიოთ და ვაინტერესოთ და რაც თავარია, უნდა მივცეთ დადებითი მაგალითი, იმიტომ რომ ბავშვი სწორედ ასე ვითარდება, ბავშვი სწავლობს ჩვენზე დაკვირვებით და არა შეგონებებით, ამიტომ პირადი დადებითი მაგალითს აქვს ყველაზე დიდი მნიშვნელობა და პოზიტიურ აზროვნებას მიჩვევა მართლაც ადრეული ასაკიდან უნდა დაიწყოს, იმიტომ რომ თუ ადრეულ ასაკში არ იწყება, მერე ძალიან ძნელია და პოზიტიური აზროვნება თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, თუნდაც ჩვენი ჭიქის მოდელზე ის ნახევრად ცარიელია თუ ნახევრად სავსე და ძალიან მომეწონა უბრალოდ ეს ფრაზა და ამიტომ ჩავაგდე სლაიდში, რომ ჩვენი ცხოვრება ეს არ არის მხოლოდ ის, რამდენად სწრაფად გავიქცევით, ან რამდენად მაღლა ავცოცნებით, არამედ ჩვენი ცხოვრება არის დამყარებული იმაზე, თუ რამდენად კარგად შევინარჩუნებთ წონასწორობას და დავიცავთ ბალანსს. და ნამდვილად ეს არის. ამავე დროს უნდა ვთქვათ, რომ დადგენილი არის არაერთი კვლევის საშუალები და მათ შორის მეტაანალიზური კვლევის საშუალებებითაც, რომ არის მთელი რიგი კვებითი ნივთიერებები, რომელიც ხელს უწყობენ სტრესთან გამკლავებას და ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგად უნდა ვიცოდეთ. მათ შორის არის ვიტამინი D, B-ჯგუფის ვიტამინები, მაგნიუმი, L-თიამინი, ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავები, პრობიოტიკები, მცენარეული საშუალებები. მე ომეგა-3 ცხიმოვან მჟავებზე შევჩერდები, იმიტომ რომ დადგინდა, ეს არის საკმაოდ დიდი მეტაანალიზური კვლევა 1203 პაციენტზე ჩატარებული, რომელიც აჩვენებს, რომ ომეგა-3-ის გამოყენება ამცირებს სიბრაზის და აგრესიის შეტევებს. მოგეხსენებათ, რომ ომეგა-3 და ომეგა-6 ცხიმოვანი მჟავა მიეკუთვნება პოლიუჯერ ცხიმოვან მჟავებს, მათ ორგანიზმში მიეკუთვნება ძალიან სერიოზული როლი, ეს არის თავის ტვინის არქიტექტურაში მონაწილეობა, კოგნიტურ სფეროზე ზემოქმედება, მონაწილეობა ბადურა გარსის ფორმირებაზე, ლიპიდურ ცვლაზე, მოგეხსენებათ, რომ ისინი ამცირებენ კარდიოვასკულური დაავადებების განვითარების რისკს, მონაწილეობენ იმუნურ რეაქციებში, კერძოდ კი ლიმფოციტებისა და მონოციტების აქტივაციას ახდენენ, ქემოტაქსის და ფაგოციტოზის აქტივაციას ახდენენ. თავდაპირველად 23 წელს მათ, როდესაც აღმოაჩინეს ომეგა-3 და ომეგა-6 ცხიმოვანი მჟავა, ვიტამინი ეგონათ და ვიტამინ F-ის სახელით იყო ცნობილი და მხოლოდ შემდეგ დადგინდა, რომ ისინი ცხიმებს წარმოადგენენ და ცხიმოვანი მჟავები არის. თუ ჩვენ ავიღებთ ომეგა-3 ცხიმოვან მჟავას, ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავა ძირითადად ეს არის ეიკოზაპენტაენის და დოკოზაჰექსაენის მჟავა, რომელიც ნამდვილად არის უმნიშვნელოვანესი განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში, ბავშვის განვითარებისთვის. ისინი არიან ნეირონის მემბრანის კომპონენტები, მნიშვნელოვანი არის მათი მონაწილეობა მეტაბოლურ პროცესებში, ისინი მონაწილეობენ ნივთიერებათა ცვლის პროცესებში, უშუალოდ ნეირონებში, მონაწილეობენ ნეიროტრანსმიტერების ცვლის პროცესში, რაც რა თქმა უნდა არის ძალიან მნიშვნელოვანი და თუ თქვენ შეხედავთ ახლა დოკოზაჰექსაენის მჟავას ზეგავლენას ხედავთ, რომ ბავშვებისთვის ეს არის გონებრივი განვითარების ხელშეწყობა, თვალის განვითარების ხელშეწყობა, ეს არის ქცევითი პრობლემების დაქვეითება, კოგნიტური უნარების გაუმჯობესება, ხოლო მოზრდილებში ხედავთ, რომ ეს არის დემენციის ნაკლები რისკი, ისევ მხედველობის გაუმჯობესება, გულსიზავთა სისტემაზე ოპტიმალური ზემოქმედება, ხასიათობრივი გაუმჯობესება, ანუ ხასიათის ხელშეწყობა და სისხლის არტერიული წნევის შემცირება.
ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვიცოდეთ რომ ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავა და ომეგა-6 ცხიმოვანი მჟავას თავისი თანაფარდობა ჭირდება, იმიტომ რომ ომეგა-6 ცხიმოვანი მჟავა მონაწილეობს პროანთებითი ციტოკინების სინთეზში და ომეგა-3 ანთების საწინააღმდეგოში. ორივე მათგანი გვჭირდება ჩვენს რაციონში, თუმცა თანაფარდობა უნდა იყოს 1 ან 1-თან ან 4-თან და არა ის როგორი თანაფარდობა ჩვენ დღეს გვაქვს და ჩვენ დღეს სამწუხაროდ ვიღებთ გაცილებით მეტ ომეგა-6 ცხიმოვან მჟავას ვიდრე ომეგა-3-ს. ანუ თუ ჩვენ შევჩერდებით ომეგა-6 ცხიმოვან მჟავაზე, ის გარკვეულწილად ახდენს ანთებითი პროცესების რეგულაციას, T-ლიმფოციტების და მონოციტების აქტივაციას და ქემოტაქსის, მონაწილეობს თრომბოციტების აგრეგაციაში, წყლის ცulis რეგულაციაში მონაწილეობს, ანუ ორივე მათგანს ძალიან სერიოზული როლი აქვს, თუმცა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია რომ დავიცვათ მათი ოპტიმალური კონცენტრაცია. არაერთი კვლევა არსებობს და მე ახლა ამ კვლევებზე არ შევჩერდები დეტალურად, ძალიან შორს წავალთ, რომელიც გვაჩვენებს რომ სწორედ თუ მაღალი არის ომეგა-3-ის გამოყენება, იქ ინტელექტუალური კოეფიციენტი არის შედარებით უფრო მაღალი და ნეიროგანვითარებაც არის გაცილებით უფრო უკეთესი. ამავე დროს ძალიან საინტერესო კავშირი არის ომეგა-3 ცხიმოვან მჟავასა და დეპრესიას შორის, კერძოდ კი ნანახია რომ თუ ადამიანი იღებს დიდი რაოდენობით ცხიმიან თევზს, რომელიც სწორედ ომეგა-3 და ომეგა-6 ცხიმოვანი მჟავებით არის გაჯერებული, დეპრესიის სიხშირე არის გაცილებით ნაკლები და ეს ნანახია უშუალოდ ომეგა-3-ით გამდიდრებული საკვების მიღებისას. სწორედ ამიტომ ომეგა-3-ის ცხიმოვან მჟავად მიაჩნიათ რომ ეს არის კრიტიკულად აუცილებელი თავის ტვინის ფუნქციონირებისა და სტრუქტურისთვის, ის არის კრიტიკულად აუცილებელი ნერვული სისტემის განვითარებისა და ბავშვის განვითარებისთვის. ომეგა-3 და ომეგა-6 ცხიმოვანი მჟავას გააჩნია ძალიან მნიშვნელოვანი რომელი ფიზიკური და მენტალური განვითარებისთვის. ეიკოზეპანტაენის მჟავა არის მნიშვნელოვან ზეგავლენას ახდენს ყურადღების დეფიციტისა და ჰიპერაქტიულობის სინდრომზე და იწვევს ხასიათობრივ ცვლილებებს და ეს არის ამერიკის პედიატრთა აკადემიის task force-ი, რომელიც გვაჩვენებს რომ სწორედ მათი დამატება ძალიან მნიშვნელოვანია იმ პაციენტებში, რომელსაც აქვთ ხასიათობრივი ცვლილებები, ქცევითი დარღვევები, იმიტომ რომ ისინი იწვევენ ამის გაუმჯობესებას. ეხლა ორიოდე სიტყვით მინდა შევჩერდე ორ მედიკამენტზე. პირველ რიგში ეს არის ესპრიკო, რომელიც მე ძალიან მიყვარს და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ძალიან ხშირად იყენებთ, იმიტომ რომ ის არის საუკეთესო წყარო ომეგა-3 და ომეგა-6 ცხიმოვანი მჟავების, შეიცავს ზღვის თევზის ქონს და ფურისულას ზეთს, ამიტომ ეს გვაძლევს რომ შედის როგორც მცენარეული, ასევე ცხოველური პოლიუჯერი ცხიმოვანი მჟავები, არის როგორც თქვი ომეგა-3, ისევე ომეგა-6, არის როგორც ეიკოზაპენტაენის, ისევე დოკოზაჰექსაენის მჟავის ოპტიმალური თანაფარდობა, რომელიც როგორც თქვი საუკეთესო არის თავის ტვინის განვითარებისთვის და ამას ემატება ორი ძალიან მნიშვნელოვანი მინერალი, როგორიც არის მაგნიუმი და თუთია, რომელიც ითვლება საუკეთესოდ როგორც სტრესთან გამკლავებაში, ასევე იმუნოსტიმულაციაში, ასევე ნეიროტრანსმიტერ თქვათ რეგულაციის პროცესში. როგორც გითხარით, არაერთი კვლევა არსებობს, რომელიც გვაჩვენებს სწორედ ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავების და ეიკოზაპენტაენის მჟავის გამოყენებას და მის ეფექტურობას ყურადღების დეფიციტის და ჰიპერაქტიულობის სინდრომის დროს. მაგნიუმი ვთქვით უკვე რომ ცხიმოვანი მჟავების სინთეზისთვის არის აუცილებელი, 300-მდე ენზიმურ რეაქციაში მონაწილეობს ძალიან მნიშვნელოვნად ნეიროტრანსმიტერების გადაცემის პროცესში და იმუნიტეტის ფორმირებაში, რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე უნდა გავიხსენოთ, რომ ბლეფაროსპაზმისაგან იცავს. რაც შეეხება თუთიას, აქაც ის არის ძალიან მნიშვნელოვანი მიკროელემენტი, რომელსაც დღეს განსაკუთრებით მნიშვნელობას ანიჭებენ იმუნიტეტის ფორმირებაში, თიმუსის განვითარებაში, ტეუჯრედული იმუნიტეტის ფორმირებაში, ზრდის პროცესში მონაწილეობს. ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ვიცით, რომ თუთიის დეფიციტი აისახება ზრდაზე, განსაკუთრებით სიმაღლეში ზრდაზე და შეიძლება მოქცეს ძალიან მძიმე სიმაღლეში ზრდის ჩამორჩენა და გარდა ამისა დადგენილია რომ ასევე ის მოქმედებს ნეიროტრანსმიტერების რეგულაციაში, რაც სწორედ არის აუცილებელი სინაფსური კავშირების ჩამოყალიბებისთვის, ხელს უწყობს ნერვული ქსოვილების უჯრედების მომწიფებას და ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ გვაქვს ესეთი უნიკალური კომბინაცია ერთის მხრივ ცხიმოვანი მჟავების და მეორეს მხრივ
ანტისტრესული ნივთიერებების და მე როდესაც სტრესს შევეხე და კვებით ნივთიერებებს შევეხე იქ ცხიმოვამჟავებთან ერთად ვახსენე რა თქმა უნდა მაგნიუმი, იმიტომ რომ ითვლება რომ აუცილებლად ბეჯგუფის ვიტამინები და მაგნიუმი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის რომ ჩვენ სტრესისგან თავი ავიცილოთ და ძალიან მოკლედ კიდევ მინდა ორი სიტყვით გაგახსენოთ პრეპარატი კინდინორმი, რომელიც არის ჰომეოპათიური პრეპარატი, 4 კომპონენტისგან შედგება და ქცევითი დარღვევების სამკურნალოდ არის შექმნილი, განსაკუთრებით გამოიყენება ჰიპერაქტივობის, აგზნებადობისა და შფოთვის, ძილის დარღვევების დროს, ყურადღების კონცენტრირების დარღვევების დროს და დასწავლის პრობლემების დროს, მათ შორის კითხვის, დისლექსიის დროს და ასე შემდეგ. უპირატესობა მისი არის რომ პირველ რიგში ჰომეოპათიურია, უსაფრთხოების უმაღლესი პროფილი აქვს, არა გააჩნია პრაქტიკულად არანაირი გვერდითი მოვლენები, ძალიან ეფექტური არის ამავე დროს, სპეციალურად ბავშვებისთვის არის შექმნილი და 1 წლიდან შეიძლება გამოყენებული იყოს, უკაცრავად სლაიდზე შეცდომა იყო, 1 წლიდან გამოიყენება და მისი შემქმნელი ორგანიზაციას თვითონ ესე ქვია დედა ბუნება და სწორედ დედა ბუნებიდან არის წამოღებული პრეპარატი, 4 კომპონენტია გვირილა, კალიუმ ფოსფორიკუმი, ტაფიზაგერია, ვალერიანი და თითეული მათგანი მოქმედებს, რა თქმა უნდა, სტრესზე. გვირილა ვიცით, რომ ამცირებს შფოთვას და აგზნებადობას, ჰიპერმგრძნობელობას, ანტისპაზმური მოქმედება აქვს, ამიტომ სხვადასხვა პრობლემების დროს გამოიყენება, მათ შორის კოლიკას დროს, სპაზმის დროს, როგორც დამამშვიდებელი და ასე შემდეგ. კალიუმ ფოსფორიკუმი ნერვული გადაძაბვის შემთხვევაში, გადაღლილობის სინდრომის დროს გამოიყენება, როდესაც ჩვენ გვაქვს ზედმეტი გადაღლა და სტრესის დროს, როდესაც გვაქვს ძილის დარღვევა, როდესაც არის ძლიერი აგზნება და ისტერიული შეტევები. სტაფიზაგერია ეს ალბათ ლათინური სახელია, მე ქართულს ვერ მივაკლიე სურათის მიხედვით, გამოიყენება ასევე შრომის უნარიანობის დაქვეითების დროს, ძილის დარღვევების დროს, ჰიპერმგრძნობელობა, როდესაც არის, მაგალითად, ზედმეტი რეაქცია, როდესაც არის კრიტიკაზე. და ვალერიანი, რომლის გამოყენების ჩვენებები ყველას კარგად მოგეხსენება და დღეს თვლიან, რომ ვალერიანი ცოტა მაღალი დოზებით არის ყველაზე საუკეთესო ანტიდეპრესანტი, რომელიც არ იწვევს შეჩევას და ამავე დროს არაჩვეულებრივად არეგულირებს დეპრესიას, ძილს და ჰიპერაქტივობას. არსებობს არაერთი კვლევა, მე ახლა ამაზე არ შევჩერდები, როდესაც შედარებული იყო კინდინორმი რიტალინთან და აჩვენა კინდინორმა ბევრი, ვთქვათ, უკეთესობა როგორც კონცენტრაციის უნარში, ასევე სკოლაში ქცევასთან დაკავშირებით, აქვე გავითვალისწინოთ, რომ რიტალის ძალიან ბევრი გვერდითი მოვლენა აქვს, მაშინ როდესაც კინდინორმს პრაქტიკულად ეს გვერდითი მოვლენები არ გააჩნია და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით როდესაც სტრესია, როდესაც ბავშვი არის ჰიპერაქტიული, ჩვენ ძალიან კარგად კვებით დანამატ ცხიმოვან მჟავებთან ერთად და ამ შემთხვევაში ესპრიკოსთან ერთად ჩვენ შეიძლება ძალიან თამამად გამოვიყენოთ ჰომეოპათიური პრეპარატი კინდინორმი, რომელიც დადგენილი არის და რომელიც ხასიათდება მაღალი ეფექტურობით. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ცოტა გადავამეტე მე მგონი ჩემს დროს და თუ კითხვები გექნებათ, დიდი სიამოვნებით ვუპასუხებ, თუმცა ალბათ ჯერ ბიძინას მოусმინოთ და ქალბატონმა ერთ შეკითხვას დაგისვამთ, კითხვები საკმაოდ ბევრია და ერთ-ერთს გამოვყოფ, იმიტომ რომ ცოტა მე მგონი საინტერესოც არის ყველასთვის და თან ამაზე არ ვისაუბრია. დანარჩენზე თითქმის ყველაზე პასუხი გაცემულია უკვე. ეს შეკითხვა ხათუნა ფარტენაძემ გამოაგზავნა, ბოლო პერიოდში არანაკლებ აქტუალური გახდა ტყვის მაღალი შემცველობა ბავშვებშია და ხომ არა რაიმე კავშირი სტრესთან, ანუ ხომ არა სტრესის გამოვლენის მიზეზი ტყვის მაღალი დონე. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო შეკითხვა არის, თუ ჩვენ გადავხედავთ ლიტერატურას, ტყვის ინტოქსიკაციამ შეიძლება ბევრი პრობლემა წარმოქმნას და მათ შორის ერთი ეს არის ნაკლებად გამკლავება სტრესზე, ანუ ზედმეტი პასუხი სტრესზე. არა ის, რომ თვითონ გახდეს სტრესის მიზეზი, მაგრამ ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს შედარებით ზედმეტი პასუხი სტრესზე. თუმცა მისი ზეგავლენა გაცილებით მეტი არის ინტელექტუალურ კოეფიციენტზე, რაოდენს საოცარიც არ უნდა იყოს, კვლევები აჩვენებენ, რომ როდესაც ძალიან მაღალია ტყვის დონე, ამასთან შედარებით, როდესაც საშუალოდ მომატებულია, უფრო მეტი არის ზეგავლენა თითქოს ინტელექტუალურ კოეფიციენტზე, ვიდრე როდესაც ტოქსიურ დონეს აღწევს. თუმცა ამასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ საქართველოში CDC-ს
დაავადებათა კონტროლის დაწესებულების ფარგლებში ტარდება კვლევა, რომელიც იკვლევს საქართველოში ტყვიის შემცველობას სხვადასხვა რეგიონში. აქ გამოვლინდა გარკვეული რეგიონები, რომელშიც ძალიან მაღალი იყო ტყვიის შემცველობა და ეს იყო ძირითადად აჭარა სხვათა შორის. ნაკლები იყო, თქვათ, თბილისში, რაოდენ გასაოცარიც არ უნდა იყოს ეს. იკვლევენ ასევე, თქვათ, შესაძლო წყაროებს და აქვე უნდა ვთქვა, რომ ჩვენი საწვავი შეისწავლეს და აღმოჩნდა, რომ ის ტყვიას პრინციპში არ შეიცავს. და იკვლევენ ბავშვის ჯანმრთელობის მდგომარეობასაც. ჩემ და სასიხარულოდ მინდა გითხრათ, რომ საქართველოში დიდი, ვთქვათ, ძალიან მაღალი ჯერ ერთი არ აღმოჩნდა, ისეთი, რომელიც ტოქსიური იყო, ტყვიის შემცველობა, ასეთი რაოდენობა პრინციპში ძალიან იშვიათი იყო და იყო ერთეული შემთხვევები, როდესაც, ვთქვათ, ოჯახში ჰქონდათ თვითონ ტყვიის რაღაცა მასალა და იმით იყენებდნენ, ვთქვათ, რაღაცის ნიგოზის და კაკლის გასატეხად, აი იმ ოჯახში იყო, ვთქვათ, ძალიან მაღალი და ზეგავლენა განვითარებაზე და ქცევაზე მნიშვნელოვანი ზეგავლენა ჩვენთან არ გამოჩნდა. თუმცა როგორც გითხარით, უცხოეთშიც არსებობს სხვადასხვა კვლევები და ძირითადად საუბარია, რომ ინტელექტუალურ კოეფიციენტზე შეიძლება იყოს უფრო მეტი ზეგავლენა და ქცევაზე, იმიტომ რომ ასეთი ბავშვები შეიძლება იყვნენ შედარებით უფრო ჰიპერაქტიულები და ყურადღების კონცენტრების ნაკლები უნარი შეიძლება ჰქონდეთ, ამიტომ სადაც გვაქვს ჩვენ ეჭვგეპარება სწორედ ამ სინდრომზე, იქ აუცილებლად მნიშვნელოვანია, რომ ტყვია ვნახოთ და ტყვია შევაფასოთ ტყვიის დონე. ძალიან დიდი მადლობა ქაბატონო მაია, ყველას ვინც შეკითხვები მოგწერეს, ძალიან დიდი მადლობა და შევეცდებით რომ ან შემდგომი შეხვედრის დროს ან წერილობით გავცეთ პასუხი, თუმცა უმრავლეს მათგანზე იგივე თუთიის როლზე, მედიკამენტურ მკურნალობაზე, სტრესის დროს მე მგონი საკმაოდ სრულყოფილად გასცა ქაბატონო მაიამ პრეზენტაციის დროს პასუხი. ეხლა რაც შეეხება ესპრიკოს, მინდა ყველას შეგახსენოთ, რომ ესპრიკოზე ამ ეტაპზე მიმდინარეობს აქცია აბსოლუტურად ყველა საფთიაქო ქსელში, როგორც PSP-ში, ასევე GPC-ში, ფარმადეპოში და ავერსში და შეგიძლიათ პრაქტიკულად ნახევარ ფასად შეიძინონ ეს თქვენმა პაციენტებმა. ქაბატონო მაია, თხოვთ ახლა თქვენ. მივესალმები ხელახლა აუდიტორიას, მე მინდა წარვადგინო მეორე სპიკერი. მეორე სპიკერი გახლავთ ალერგოლოგისა და იმუნოლოგიის ცენტრის ექიმი, ალერგოლოგი, იმუნოლოგი ბატონი ბიძინა კოლუმბოვი. მისი თემის დასახელება გახლავთ COVID ინფექცია და რესპირაციული ტრაქტის ინფექციები და საინტერესო პარალელები. ბატონო ბიძინა, გთხოვთ, ჩვენ გხედავთ და გესმით ჩვენ. მადლობა, იმედია ჩემი ხმა ისმის. დაბესარევად. ისმის. ქაბატონ მაიას მივესალმები და ჩემს ყველა გამარჯობა ბეძინა. ეხლა ვეთქვა შეარებ ჩემს კულის ყურით. ეხლა თქვენ გააზიარეთ პრეზენტაცია დარწმუნებული ვარ და პირველი მინდა მოსალმებით დავიწყო და მოგესალმებით. არჩევანი ძალიან ბევრი გვაქვს ეხლა მისალმების ვარიანტის. პირველი ერთი არის თავის დახრა, მეორე არის 2 მეტრის სტანძილზე ხელის დაქნება, მესამე ვარიანტია ფეხით მისალმება და მეოთხე ვარიანტია იდაყვებით. მე ვარჩევ იდაყვით მისალმებას. თქვენ რომელიც გინდათ ის აირჩიეთ და ესე გესალმებით, მოგეთ კიდევ ერთხელ ეს ნახევრად სალაღობოთ და ასე ვთქვათ, თან აქტუალური და მნიშვნელოვანია დამეთანხმებით ეხლა ამ მისალმების მეთოდების შერჩევა. საერთოდ ჩვენ რა თქმა უნდა კორონა სამყაროში ვიმყოფებით, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს როგორი მნიშვნელოვანია წავე რესპირაციული დაავადებების გავლენა ზოგადად მათი რაოდენობიდან გამომდინარე საზოგადოებაზე და ეკონომიკაზე, იმიტომ რომ კორონავირუსი ერთი ვირუსია, მაგრამ ჩვენ ახლა სწორედ როცა ვლაპარაკობთ, რომ გრძელვადიანი დამაზიანებელი ეფექტი რა შეიძლება გქონდეს ამ პანდემიას და ამ ჩვენს ჩაკეტვას, ეს თვითიზოლაციაა ჩვენი თუ შიშია თუ ასე და ასე შემდგომ თუ კანონით დავალდებულება, სწორედ ის რომ ადამიანები უარს ამბობენ სხვა ვიტალური საჭიროებების გამო თუნდაც ავადმყოფოში მისვლაზე. ამან შეიძლება იმდენად სერიოზული გრძელვადიან პერსპექტივაში პრობლემები დაგვიგროვოს, აი თუნდაც მარტივად რო ავიღოთ. ქალბატონმა რომელმაც შეიძლება შიშის გამო თუნდაც მკერდის კიბოს სკრინინგზე არ მივიდეს, შეიძლება ასეთი რაოდენობა ადამიანების ელემენტარული ავიღე, მაგრამ უსერიოზულესი. მსგავსი არის ყველა სფეროში, მსგავსი არის მთელს მსოფლიოში.
ძალიან ახლობელი მყავს გერმანიაში და გუშინ ვესაუბრებოდი შარიტეს უნივერსიტეტის ერთ-ერთ ნევროლოგიურ დეპარტამენტში მუშაობს, რომ პრაქტიკულად ჩვენმა ყველა განყოფილებამ მუშაობა შეწყვიტაო, იმიტომ რომ სახელმწიფო გვეუბნება, რომ ყველა საწოლი მზად უნდა იყოს COVID-ის მისაღებად და ამიტომ ჩვენთან პაციენტები არ მოდიან არც გაფანტური სკლეროზით თუ არც თითქმის ინსულტი თუ არ არის რაღაცა სახში მკურნალობენ პაციენტებს და რაოდენობა ადამიანების ინფარქტის ნევროლოგიური ძალიან მოიმატა გერმანიის პირობებშიც კი. ამიტომ ჩვენ ამ ყველაფერს ძალიან სერიოზულად გრძელვადიან პერსპექტივაში უნდა შევხედოთ და რაციონალური და სწორი გადაწყვეტილებებია მისაღები და ალბათ შესაბამისი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული. რაც შეეხება მწვავე რესპირაციული დაავადებების გავლენას, აი თქვენ ხედავთ, რომ წლის განმავლობაში 500 მილიონამდე არაგრიპისმიერი რესპირაციული ინფექციაა წელიწადში ამერიკის შეერთებულ შტატებში, ყოველწლიურად. 17 მილიარდია პირდაპირი დანახარჯი, ანუ აი გამოწერილი წამლით თუ და ასე შემდგომ ფასი, მაგრამ აი გაცდენილი სკოლის თუ სამუშაო დღეები განსაკუთრებით არაპირდაპირი ხარჯებში, ანუ ბარდენში ესენი მოიაზრება 22.5 მილიარდი ამერიკული დოლარია. და აი გაცდენილი სასწავლო და სკოლის დღეები 23-დან 26 მილიონამდე, რომელიც მონეტიზაციას განეცდის და მერე სწორედ თანხაში აქვს შეყვანილი ეს ბუნებრივია ჯანდაცვის სფეროს და ამას დიდი მნიშვნელობა ენიჭება. ახლა რაც შეეხება მწვავე რესპირაციული დაავადებების ეტიოლოგიას, კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ მთავარი გამომწვევი უბრალო მარტივი გაცივების, როგორც ჩვენ ვამბობთ, 30-დან 50%-მდე ეს არის რინოვირუსი. აი მეორე ადგილზე სწორედ არის 4 ალფა 2 და 2 ბეტა შტამი კორონავირუსების, რომელიც უწყინარ სიტუაციაში 10-15% ყოველწლიურად შემოდგომიდან დაწყებული ზაფხულის დასაწყისამდე ჩვეულებრივ რესპირაციულ გაცივებით დაავადებას იწვევენ. ასევე არის რა თქმა უნდა რესპირაციულ დაავადებებს შორის გრიპი 5-15%-ია მისი წილი, განსხვავდება ეს ვარირებს ქვეყნების მიხედვით და ვაქცინის მოცვის მასშტაბის მიხედვით. რესპირაციულ სინციტიალური ვირუსი 5%-ია, პარაინფლუენზა ანუ პარაგრიპი როგორც ვირუსული ლარინგიტის ნომერ პირველი ინფექციური გამომწვევი მიზეზთა შორის, ადენოვირუსი 5%-ზე ნაკლებია, ენტეროვირუსი 5%-ზე ნაკლებია და საერთოდ უცნობი ეტიოლოგია არის 20-დან 30%-მდე, როცა აი სტანდარტული სენტინელური გამოკვლევით თუ სტანდარტული ალგორითმული შეფასებით რესპირაციულ პანელზე ვერ დასტურდება ხოლმე პაციენტების ავადობის ისტორია. ეხლა ორივე სიტყვა მიმდინარე მდგომარეობასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი არ მინდა რომ არ ვისაუბრებ, ორი სლაიდი მაქვს სულ კორონა ინფექციასთან, ბევრი ვისაუბრეთ და ისაუბრეს ამის შესახებ, ასე ვთქვათ, ზოგადად ამ ბოლო თვეების მანძილზე. გარდაცვალების შემთხვევებმა მიაღწია 300,000 გადაცდა და დაავადებული ადამიანების რიცხვი უკვე 4 მილიონ ნახევარზე მეტია, მაგრამ საბედნიეროდ გამოჯამრთელებული ადამიანიც 1,600,000 და თითქმის 1,700,000-ია. აქტიურად მიმდინარე შემთხვევები არის 2 მილიონ ნახევარი. თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ 4,500,000-ია დაავადებულთა რიცხვი, მაგრამ ყველა თანხმდება, რომ ეს რიცხვი ძალიან მცირეა და ეს მხოლოდ ლაბორატორიულად დიაგნოსტირებული COVID ინფექციის შემთხვევებია, მაშინ როდესაც თუ ვიფიქრებთ, რომ ასიმპტომური მტარებლობა ამ ინფექციის სხვადასხვა კვლევით, აღარ ვამბობ ჩაკეტილ კლასტერებზე, თითქმის 1/3-ია, ამიტომ შეიძლება ძალიან დიდი პოპულაციური რაოდენობა იყოს და ეს ციფრი, თქვათ, რამოდენიმე მილიონს და 10 მილიონს აჭარბებდეს, ვინც გადაიტანა COVID ინფექცია და ვთქვათ, ან ახლა აქვს, მაგრამ მან არ იცის, რომ ეს ინფექცია აქვს, ეს კიდე ცალკე საკითხია. ეხლა თვითონ როდესაც ლაპარაკობენ ამა თუ იმ ინფექციის ეგრეთ წოდებულ case fatality ratio-ზე, ანუ რამდენია რაოდენობა და შეფარდება რაოდენობასა და სიკვდილობას შორის, ანუ მოკლედ სიკვდილიანობას რამდენს იწვევს ესა თუ ის ინფექცია. ჩვენ ვხედავთ, რომ ებოლას შემთხვევაში ეს არის საშუალოდ 50%. ებოლა ძალიან სერიოზული დამაზიანებელი და დამანგრეველი ჰემორაგიული ცხელების გამომწვევი ინფექცია თქვენიცით აფრიკაში და კიდე კარგი ის მსოფლიოში არ გავრცელდა და მეტნაკლებად მას მსოფლიო მედიცინა დაუპირისპირდა. ყვავილის შემთხვევაში ეს 30-40% იყო. მერსის შემთხვევაში ესეც შტამი ერთ-ერთი კორონავირუსული 35%. პირველი SARS-ის შემთხვევაში 9-დან 16%-მდე სხვადასხვა მონაცემით. აი დიფტერიის მიუხედავად იმისა, რომ მაღალი მოცვაა ძალიან მსოფლიოში ვაქცინირების 5-დან 10%-მდეა ვთქვათ მისი სიკვდილობა. ახალი კორონავირუსის სიკვდილობა ბოლომდე არავინ არ იცის, იმიტომ რომ ჯერ არ დასრულებულა ეპიდემია და პანდემია და ალბათ ეს ბოლომდე ჯერჯერობით ვერ იქნება ზუსტი, თუმცა ბევრი მოდელირებული სტატისტიკური კვლევით დღეს თუ არის რეალურად 4 მილიონი ადამიანი დაავადებული და ვთქვათ 300,000 გარდაიცვალა, ძალიან მაღალი გამოდის სიკვდილობა, თითქმის ასე ვთქვათ 8-9%, მაგრამ რეალურად ეს რეალობა არ არის, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით სრული ციფრი, ვინ არის ავად ან ვინ გადაიტანა ეს ინფექცია. შესაბამისად, ესეთი მოდელირებული კვლევებით მაინც ვარაუდობენ, რომ ინფექციის
სიკვდილიანობის პროცენტი დაახლოებით 0.6-დან 1%-მდე უნდა მერყეობდეს. ეს არის ყველაზე რეალური ციფრი. ხა ქართულ რეალობაში თუ ვიტყვით რომ თქვა 350 თუ მეტი ადამიანია დაავადებული და 12 გარდაიცვალა, გამოდის რომ პროცენტ ნახევარი 1.6-7%-ია სიკვდილიანობა, მაგრამ ალბათ რეალურად ჩვენ ყველა დიაგნოსტირებული არ აქვს. ესენი არ არიან მხოლოდ კორონავირუსით დაავადებულები ან გადატანილები. შესაბამისად, ამ ციფრიდან გამომდინარე, ალბათ ჩვენს ქვეყანაშიც მე ესე ვგონია რომ 1%-ზე ცოტა ქვემოთ ჩამოვარდება ამ ინფექციის სიკვდილიანობა. ფრანგულმა კვლევამ Bush Science-ში დაიდო ჟურნალში იწინასწარმეტყველა და თქვა მოდელირებაზე დაყნობით, რომ ალბათ საფრანგეთში სიკვდილობის მაჩვენებელი 0.7%-ია, თუმცა ეს ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული, რასაკვირველი პოპულაცია ბავშვებში 20 წლამდე თუ სიკვდილობა არის 0.001, 80 წლის ზემოთ უდაოა და ჩანს, რომ 10%-ზე მეტია ყველა კვლევის მიხედვით, ამიტომაც სადაც უფრო მეტად ხანდაზმული ასაკის პოპულაციაში ადამიანები დაავადდნენ, ამ დაავადების სიკვდილობის პროცენტი ქვეყნებში მეტი გამოჩნდა. საქართველოში საბედნიერო ჯაჯურობით გვაქვს ეს პროცენტი, რაც გვაქვს და ძალიან მნიშვნელოვანია რომ შენარჩუნდეს. რაც შეეხება წითელასთან მიმართებაში თქვენ ხედავთ და სეზონური გრიპს დაახლოებით 0.1% აქვს. ანტონიო ფაუჩი სხვათა შორის ხშირად ამბობს, რომ გრიპის შედარება კორონავირუსთან არ შეიძლება, იმიტომ რომ მას სიკვდილობის მაჩვენებელი გრიპთან შედარებით დაახლოებით 10-ჯერ მეტი აქვს. ანუ ის ვარაუდობს, რომ 1%-ის ფარგალში იქნება საბოლოო ჯამში, შეიძლება ოდნავ ნაკლები, მაგრამ გრიპთან შედარებით თუ პანდემიური გრიპი არ არის, სეზონური გრიპის სიკვდილიანობა 0.1%-ია. ეხლა ის ჯგუფები რაც შეეხება არ ვიცი, რაღაცა იხატება ეკრანზე, ხაზები ეს ჩემგან დამოუკიდებლად ხდება, ალბათ თქვენც ამას ხედავთ, მე არ მაქვს თანამონაწილეობა, ორგანიზატორებს მინდა მიმართო და თუ ამის გასწორება შეიძლება, რაღაცა იხატება. შეიძლება რომელიმე ჩვენი მონაწილე კონფერენციის ვერ გეტყვით მოკლედ. ძალიან მნიშვნელოვანია რის ჯგუფებზე მინდოდა ორიოდე სიტყვა მეთქვა. რისკ ჯგუფები თვითონ მაღალი რისკ ჯგუფად კორონავირუსის დროს არის ადამიანები, რომლებიც რა თქმა უნდა, ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. 65 წელს არიან გადაცილებულები, რომელთაც აქვთ თავშესაფრებში და სპეციალური მოვლის საქართველოში საბედნიეროდ ესეთი ბევრი არ არის თავშესაფარში მყოფი მოხუცი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ჩვენი სასარგებლოდ მეტყველებს. იმუნოკომპრომეტირებული სხვადასხვა მდგომარეობები, ქრონიკული ფილტვის დაავადებები, კარდიოვასკულარული, მაღალი BMI ინდექსის პაციენტები, დიაბეტის პაციენტები, ხუთის ძარღვთა და ცერებროვასკულარული და თამბაქოს მოხმარება და ქრონიკული ღვიძლის პათოლოგია. ეხლა მნიშვნელოვანია ვის აქვს საშუალო რისკი დაავადების, ასე ვთქვათ, ავადობის საშუალო რისკი. ეს არის ყველა ადამიანი 20-დან 64 წლამდე არა აქვს მნიშვნელობა რაიმე ზემე ჩამოთვლილი კომორბიდობა აქვს თუ არა და 20 წლის ქვემოთ ნებისმიერი მოზარდი შეიძლება ითქვას და ბავშვი, რომელსაც რომელიმე აქაური, ასე ვთქვათ, რაც წეგან ჩამოთვალეთ კომორბიდობა, რომელიმე თანხლები. აი სხვათა შორის 2 დღის წინ JAMA, ანუ ამერიკის ექიმთა ასოციაციის ჟურნალმა გამოაქვეყნა ბავშვების რაპორტი, იყო 48 ბავშვი იყო, რომლებიც მოხვდნენ იკუში ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში და იქ ჩანდა, რომ თითქმის 80% დაახლოებით ესეთი ციფრი იყო, რაღაც ქრონიკული პათოლოგია ჰქონდა. ანუ ბავშვს თუ არა აქვს რაიმე თანხლები დაავადება, ეს დიაბეტია თუ თირკმელია თუ თანდაყოლი ნევროლოგიური განვითარების პრობლემა და ასე შემდგომ, რეალურად ძალიან მძიმე გართულებით არ მიდის და დაბალი რისკი, რა თქმა უნდა, არის 20 წლამდე ადამიანი ყველა, რომელსაც არავითარი, ასე ვთქვათ, გვერდითი რისკ ფაქტორი არ გააჩნია. ესაა მნიშვნელოვანი რისკ ფაქტორების შეფასებაში. თვითონ ამ დაავადებას, ანუ ინფექციას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დღეს ესეთი ტერმინიც კი შემოიტანეს, ეს არის great invader, ანუ დიდი დამპყრობელი. ეს ინფექცია პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ თავისი ფაზებით, პირველი ვირუსული პასუხი, მერე პულმონალური და ბოლოს ინფლამატორული პასუხით, ეს არ არის უკვე პნემონიის გამომწვევი, ასე ვთქვათ, უხეშად ინფექცია. კლასიკური პნემონიას ის არც აყალიბებს, ხო? პერიფერიული პლევრასთან ასოცირებული დაბრული მინის ნიშანი და ასე შემდგომ და რაც უფრო ინტენსიურად ვითარდება პულმონალური ფაზა, რა თქმა უნდა, კონსოლიდაციაც ყალიბდება და ასე შემდგომ. ძალიან საინტერესოა, თუნდაც მძიმე პაციენტებს, რომელსაც განუვითარდათ ARDS-ი, ანუ მწვავე რესპირაციული დისტრესი, მათი და ვინც გადარჩა რა იქნება კატამნეზურად, მათ ფიბროზი ჩამოუყალიბდებათ, იდიოპათიური, არავინ არ იცის და ამაზე ძალიან სერიოზული დაკვირვებები მიმდინარეობს. იმდენად ინტესტიციალური პნემონია. შეიძლება ესე შევადაროთ, რომ არის ესეთი მდგომარეობა პულმონოლოგიაში და ჩვენს დარგშიც, რომ აი მაგალითად ადამიანი შეიძლება იმყოფება ონკოთერაპიაზე და ონკოლოგიური პრეპარატების ზეგავლენით მას შეიძლება დაემართოს, აი ვთქვათ, ამ პრეპარატების ინტესტიციალური პნემონია. აი შეიძლება ითქვას, რომ მსგავსი, როგორც მედიკამენტი აყალიბებს პნემონიას, აი მსგავსი ტიპის პნემონიის სურათს მარტივად რო ახსნა, აყალიბებს ეს ინფექცია ფილტვის ქსოვილში.
ენდოთელებს აზიანებს სასაკვირველია სისხლძარღვის შიდა გარს და შესაბამისად ეს დაავადება ხშირად უკვე მოიხსენიება როგორც კოაგულაციური კასკადის დარღვევით მიმდინარე დაავადება, ვიდრე რომელიმე ერთი კონკრეტული ორგანოს კუთვნილი დაავადება. შესაბამისად, სადაც სისხლძარღვია, ის რეცეპტორიცა, საინტერესოა სხვათა შორის ეს ინფორმაციაც მინდა გითხრათ, ეს ორი რეცეპტორი, რომელიც ყველაზე ჭარბად ექსპრესირდება, რაც არ უნდა საოცრება იყოს, იმიტომ რომ X ქრომოსომასთან არის შეჯაჭული სათესლე ჯირკვალში მამაკაცის და სემენშიც იყო აღმოჩენილი, ყველაზე მაღალი ექსპრესია სწორედ იქ აქვს. თუმცა, ფილტვის ქსოვილი რაოდენობიდან და მოცულობიდან გამომდინარე არაკლებს, შემდგომ არის თირკმელი, შემდგომ არის სხვა ორგანოები, ცენტრალური ნერვული სისტემა, თავის ტვინის ქერქშიც კი ნახეს მისი ექსპრესია, გვიძლზე აღარ ვამბობ და გულის კუნთი და ასე შემდგომ და შესაბამისად ყველა ეს მოდების წერტილი მას შეიძლება კონდეს. თუმცა პოლიორგანული უკმარისობა და დაზიანება, ანუ მესამე საფეხური ამ ინფექციის განვითარების ხშირად არის ასოცირებული აი ამ სიტუაციასთან და ამ დაზიანებასთან. ეხლა მწვავე რესპირაციული ინფექციის კლინიკური სიმპტომები, რო დაუბრუნდეთ ეხლა ჩვეულებრივ ცხოვრებას, იმიტომ რომ მარტო კორონათი არ იწყება და არ მთავრდება ჩვენი ყოველდღიური პრაქტიკა და სამედიცინო პრაქტიკა პირველ რიგში, ხასიათდება სტანდარტული მარტივი ინფექციები ცხვირის გაჭედით და გამონადენით, ხველით, ყელის ტკივილით, სემინებით, ზოგადად სხეულის და თავის მსუბუქი ტკივილი და დაბალი ტემპერატურით. თუმცა კორონავირუსთან მიმართებაში ჩვენ ვამბობთ, რომ რაიმე კონკრეტული სპეციფიური ნიშანი, რითაც 100%-ით ვიტყვით, კლინიკურად ამას ამოვიცნობთ, სამწუხაროდ არ არსებობს და ერთადერთი არის დიაგნოსტიკა, მაგრამ დიაგნოსტიკასაც თქვენ ხედავთ, რომ რამდენი ლავირების შესაძლებლობა აქვს. თუ ის ძალიან დაგვიანებით გაკეთდა და პირობითაც ვამბობ, ეხლა უბრალოდ ამაზე არ მაქვს დღეს საუბარი, მაგრამ მაინც მინდა გითხრათ, რომ აი კავასაკის სინდრომზეა საუბარი. და როდესაც ბერგამოს მაგალითი გამოქვეყნდა რამოდენიმე დღის წინ და იქ სტანდარტულ წლებთან შედარებით ბოლო 2 თვის განმავლობაში 30-ჯერ მეტი იყო კავასაკის და ზოგადად ეს ინფლამატორული სისტემური სინდრომით მიმდინარე დაავადებები. ნახეს, რომ ბავშვების 10 პაციენტიდან სადაც 7 ბიჭი იყო და 3 გოგო, მხოლოდ 2-ს ჰქონდა PCR პოზიტიური. ანუ მავრმა რო იტყვიან, ანუ გააკეთა თავის საქმე და ყველა დანარჩენ 8 პაციენტს მხოლოდ სეროლოგიით უპოვნეს, რომ გადატანილი ჰქონდა ბავშვებს იმუნოგლობულინი G ჰქონდათ პოზიტიური. ანუ მიმდინარე ინფექცია კავასაკითაც რომ ბავშვი მოხვდეს ჩვენთან და ჩვენ პრაქტიკაში მოგვადგეს თქვა კანის უცნაური გამონაყრით და აღარ ვამბობ თავისი კლასიკური სიმპტომებით და მყარი ცხელებით შეიძლება ეს უკვე ჩათავებულიც იყოს და მეორადი დაზიანების ნიშნები იყოს თუნდაც დილატაცია რომელიც ახასიათებს კორონარების აღარ ვამბობ ღმერთმა დაგვიფაროს ანევრიზმის ჩამოყალიბებამდე. ამიტომ თუ ჩვენ არ გვექნება დიაგნოსტიკაში ეს ძალიან კარგი ლავირება, მარტო PCR-ით მე-15 დღეს უკვე კავასაკ გართულებული და ინფლამატორული პაციენტი აბსოლუტურად იქნება ნეგატიური. ამიტომაც სეროლოგიაცა და PCR-ით ის აუცილებელი ტესტებია, რომელიც აუცილებლად გვჭირდება და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ სწორად განსაზღვროთ. იგივეა ბუნებრივია, რომ მწვავე რესპირაციული დაავადებების დიფერენცირება კი ვამბობთ, რომ გემოვნების დისგეზია და ანოსმი არის მნიშვნელოვანი სიმპტომი, მაგრამ ბევრი ალერგიული პაციენტი მინახავს, მათ შორის პოლიპოზიანი, რომელიც პირდაპირ მეუბნება, რომ გემო წამერთვა და ყნოსვა დამიქვეითდა. ამიტომ ხა რა თქმა უნდა ყველასთან მე კორონავირუსზე ეჭვს ვერ მივიტან, როცა ასევე მძიმე ვირუსული დაავადებების რომელსაც იცის ხოლმე ლორწოვანის ანთება, სადაც არის ოლფაქტორული ნერვის დაზიანება და დროებითად ყნოსვისა და გემოს შეცვლა. ეს არ არის მთლად ასე ვთქვათ ტიპიური მხოლოდ კორონასთვის. რისკ ფაქტორები, რის გამოც უფრო რთულად მიდის მწვავე რესპირაციული დაავადებები ადამიანებს. ფონური დაავადებების არსებობა, თანდაყოლილი იმუნოდებიციტები, მალნუტრიცია და თამბაქოს მოხმარება. ეს არის ძამნიშნულოვანი. გართულებები, ბანალური ინფექციებზეა საუბარი, შვაყურის ანთება, არ ვამბობ SARS-CoV-ზე და ასე შემდგომ. ასთმა, მწვავე სინუსიტი, სხვა მეორადი ინფექციები, სტრეპტოკოკული ინფექცია, კრუპი ბრონქიოლიტი, პნევმონია, რაც შეიძლება უბრალო ვირუსით დაიწყოს ზედა რესპირაციული ტრაქტის და ნებისმიერი ამ დაავადების მაგალითად ასთმა შევეხების სხვას არა, რინოვირუსი და რესპირაციულ-სინციტიალური ვირუსი ასთმის გამწვავის ნომერ პირველი მიზეზია. ეხლა რაც შეეხება მწვავე რესპირაციული ინფექციების ზოს, როდის მივმართოთ ექიმს, ამ შემთხვევაში თუ ცხელება მეტია 38.5-ზე და მეტი, თუ ცხელება გრძელდება 5 დღეზე მეტი ხნის განმავლობაში, ან უსიცხო პერიოდი იყო და კვლავ შემოგვიბრუნდა ტემპერატურა, ხოშინი, მტვინავის უსუნთქვა და ძლიერი ყელის ტკივილი, თავის ან სინუსების საპროექციო არეში ტკივილი. ეს არის გაციებითი დაავადება, უკვე გართულებულად ითვლება და მეიოს კლინიკა გვეუბნება, რომ აუცილებელია ექიმთან ვიზიტი. ყურნალობა რას გულისხმობს ჩვეულებრივი მწვავე რესპირაციული დაავადების, ტკივილისა და ტემპერატურის მართვა, ცხვირის ირიგაცია და დეკონგესტანტების მოკლე კურსის გამოყენება და ხველის სიროფების ჩართვა მკურნალობაში. მეტი მკურნალობა რეალურად ამას არ აქვს. რო შევხედოთ თუნდაც კორონავირუსის ჭრილში, რა ფორმებია? ძირითადად არის პრესიმპტომური და ასიმპტომური ფორმა, არის მსუბუქი, არის საშუალო, არის მძიმე და არის კრიტიკული. რა არის მათ შორის მთავარი განსხვავება, რომ ძალიან არ გავაგრძელო ამაზე საუბარი. ასიმპტომური ნიშნავს, რომ სიმპტომები არ აქვს ადამიანს, ანუ ის ვერ გრძნობს ამ დაავადებას. თუმცა ასეთი პაციენტების 70%-ს მაინც არ ჰქონდათ ფილტვში კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე ცვლილება. ანუ ეს ვირუსი მთლად ისე უკვალოდ არ დაგტოვებს, მაგრამ სუბიექტური სიმპტომები არ აქვს. მსუბუქი ნიშნავს
იმ გამოხატულებას, რაც მე ხა ყველა ვირუსთან მიმართებაში განვაზოგადე. რინოვირუსი იქნება თუ უბრალოდ ძველი კორონავირუსი. აი, ახალი კორონავირუსი თუ მსუბუქად მიდის, მისი მკურნალობა თემ სოფლიოში არის ის პრინციპები, რაც ახლა მეიოს კლინიკის მონაცემებით მე გეუბნებით. ტკივილი, ტემპერატურა თუ ეს არის, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული სიმპტომური მკურნალობა, ცხვირის ირიგაცია, დეკონგესტანტები თუ ცხვირი გაეჭედა და ხველის სიროფები თუ შემაწუხებელი და ვთქვათ ესეთი ყველა. საშუალო სიმძიმე უკვე ნიშნავს კორონავირუსთან მიმართებაში თუ პნევმონია, მაგრამ სატურაცია 93-ის ზემოთ რჩება და კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე პნევმონიით არ არის მოცული 50%-ზე მეტი ფილტვის ქსოვილი. ამ შემთხვევაში ამბობენ, რომ საშუალო სიმძიმე აქვს პაციენტს და სიმპტომურ მკურნალობასაც აძლევენ და ბევრი ქვეყანა და მათ შორის ჩვენი ქვეყანაც ჰიდროქსიკლოროქინსაც და სხვა საშუალებებსაც იყენებს და ეს ასე რომ ვთქვათ, emergency გადაუდებელი ავტორიზაციით დაშვებული და ნებადართულია მარტის თვიდან FDA-ის მიერ. აი, მძიმე უკვე ნიშნავს, როდესაც ჟანგბადი ჭირდება პაციენტს და 93%-ზე აქვს ქვემოთ სატურაცია უჟანგბადოდ და მთელი ფილტვის ქსოვილის ნახევარზე მეტი ანთებაშია ჩართული. ანუ 50%-ია ფილტვის ქსოვილის დაზიანება. და კრიტიკული რასაკვირველია, როდესაც ARDS-ი განვითარდა და მწვავე რესპირაციული დისტრეს სინდრომის გამო არის ყველა ის კლინიკური ნიშანი გამოხატული, რომელსაც რეანიმაციული ღონისძიებები სჭირდება. ეხლა რაც შეეხება ორიოდე სიტყვა მინდა თვითონ ამ ხველის პრეპარატების და გაცვების მედიკამენტებთან მიმართებაში ერთი კვლევის მონაცემი წარმოგიდგინოთ, რომელიც ასე რომ ვთქვათ, მნიშვნელოვანია პედიატრიკში გამოქვეყნდა ეს. აი, საშუალებები, რომლებიც ხშირად კომბინირებულად არის მოცემული ჩვენთან, ბევრ გვერდით მოვლენას აყალიბებს და ეს აღწერილია 12 წლის ასაკამდე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ბრომფერამინი, კლორფერამინი, დექსტრომეტორფანი, გუაფენეზინი, ფენილეფრინი, ფსევდოეფერიდრინი, დიფენჰიდრამინი, აი ამ საშუალებების გამოყენებით დროს აღწერილი იქნა 2009-14 წლებში 3252 გვერდითი მოვლენა და შემთხვევათა უმრავლესობა 4 წლამდე ასაკში იყო 59.7. მათი უმრავლესობა იყო გამოწვეული ჭარბი წამლის დოზირებით, ძირითადი, ასე ვთქვათ, საბედნიეროდ იყო არაფატალური. თუმცა სიკვდილობის 20 შემთხვევა იყო, განსაკუთრებით 2 წლამდე. აი რა გვერდითი მოვლენები იყო, დაწყებული ტაქიკარდიიდან, სომნოლენცია, ჰალუცინაცია, ატაქსია, მიდრიაზი, აგიტაცია, ჰიპერტენზია, წნევის მომატება თუ დიდი დოზით მიიღო ბავშვმა, მაგალითად ფსევდოეფედრინი ესე იქნება. გაღიზიანებადობა, გულისრევა, ღემინება, ფლეშინგი, ანუ ალმური, წამოწითლება და მთელი ეს გვერდითი მოვლენები. ამიტომ პირველი თაობის ანტიჰისტამინურებთან და დექსტრომეტორფანთან და ამ ტიპის პრეპარატებთან ბევრი მათგანი ჩვენთან არ არის ხელმისაწვდომი დექსტრომეტორფანი თუნდაც მწვანე რეცეპტი ჭირდება და შეიძლება კარგიც არის მე რომ მკითხო. თუმცა მოსდილებში და სკოლის ასაკიდან ძალიან გვინდა რომ იყოს და ვთქვათ გამოვიყენებდით, მაგრამ ამ ეტაპზე ხელმისაწვდომობა ნაკლებია. ამიტომ კოხრენის ბიბლიოთეკის კვლევა გვეუბნება, რომ ძალიან დიდი ყურადღება მიაქციეთ ბუნებრივი ამ საკითხს და თლად დაიმედებულად ნუ იქნებით განსაკუთრებით პირველი თაობის ანტიჰისტამინურებთან და ხველის დამდგუნველ საშუალებებთან შეიძლება მათ ბევრი გვერდითი მოვლენა ჰქონდეს ბავშვთა პედიატრიულ ასაკში კიდევ ერთხელ ამბობ, ვიდრე მოსდილობის ასაკში და საერთოდ არის რეკომენდაცია, რომ სკოლამდელ ასაკში ხველის დამდგუნველი საშუალებებისგან მაქსიმალურად თავი შევიკავოთ. ეხლა მინდა პროსპანზე, თქვენ პროსპანს ძალიან კარგად იცნოთ, ბევრჯერ ქონია შეხვედრა პროსპანთან მიმართებაში. პროსპანი არის მშრალი სუროს ექსტრაქტი, რომელსაც ძალიან ბევრი აქტიური ნივთიერება აქვს. ეს არის ჰედერასაპონინები, ფლავონოიდები, ესენციური ზეთები, ამინომჟავები და 1000 დერივატია. პროსპანის მოქმედების მექანიზმი თქვენ იცით, რომ მას კომპანია მსოფლიოში, რომელიც ქმნის ენგელჰარდი აპრომოცირებს როგორც აი მიაქციეთ ყურადღება პნევმოაქტიურ ფორმულად. ანუ ეს არ არის მხოლოდ ხველას გუნავდეს, მხოლოდ ნახველის გათხელებას უწყობდეს, მხოლოდ ბრონქოსპასტიური მოქმედება ჰქონდეს. თვითონ ეს მისი მოქმედების, რაც ალფა-ჰედერინით არის გამოწვეული, თავისი შინაარსით უზრუნველყოფს პნევმოაქტიური, ანუ ის არის აბსოლუტურად პროტექციული ფილტვისა და ბრონქის ქსოვილის მიმართ. ამიტომ სუბუქი ფორმის დროს პირობითად ვამბობ, ღმერთმარხნას რომ მასიური გავრცელება ჰქონდეს, მაგრამ პირობითად თუ მე დაუშვებ, რომ ჩემთან მოსულ პაციენტს ჰქონდეს შეიძლება კორონავირუსული ინფექცია, თქვათ, მიმდინარე სიტუაციაზე გულისხმობ. მე ძალიან თამამად შემიძლია დავნიშნო განსხვავებით სხვა ნახველის გამაძლიერებელი საშუალებებისგან იგივე პროსპანი. იმიტომ რომ ვიცი რომ ამით მხოლოდ პოზიტიური იქნება. რატო ამას მეცნიერებაც ამბობს, თქვენ ხედავთ ამ 4 მექანიზმის გარდა ბრონქოდილატაციაზე აღარ შევაჩერებ თქვენს ყურადღებას, ძალიან მნიშვნელოვანი თვისება აქვს ერთ-ერთი მას ანტიანთებადი თვისება. აი ამ 4 თვისებას, რასაც ხედავთ, მუკოლიტიკურს, მუკოკინეტიკურს, ბრონქოლიტურს და სეკროლიტიზურს, აი სწორედ რამოდენიმე წლის წინ ამ ჯგუფის მიერ აღმოჩენილი იქნა, რომ ინტერლეიკინ 6-ზე. თქვენ იცით, რომ იმუნური ფაზა, ჰიპერიმუნური ერთ-ერთი მაგალითად მიმდინარე დაავადების დროს, სწორედ ეს არის ციტოკინური შტორმი, რომელსაც ტოციზილუმაბი და სპეციალური დამიზნება. ეხლა რა თქმა უნდა, მშრალ ექსტრაქტს სუროსას ტოციზილუმაბის და სარილუმაბის ეფექტი ვერ ექნება, ეხლა ამას მე არ მჯერა და თქვენც არ მინდა რომ ამაში დაგარწმუნოთ, მაგრამ ინტერლეიკინ 6-ზე, რომ მშრალი სუროს ექსტრაქტი EA575 კონკრეტულად ეს შტამი, რომელიც პროსპანში შედის, ძალიან კარგად მოქმედებს, ეს შეიძლება
მე მაგალითად რომ მქონდეს ახლა შესაძლებლობა ძალიან დიდი სიამოვნებით შეიძლება 10-15 ადამიანს დაკვირვებასაც კი გავაკეთებდი სუბუქი ფორმის მიმდინარეობის ან საშუალოს დროს მშრალი სუროს ექსტრაქტი როგორ დინამიკა შეძენდა თუნდაც პლაცებოსთან შედარებით. დარწმუნებული ვარ თუ ინფექცია არ გაქრა, გერმანელები ამ კვლევას გააკეთებენ და ჩვენ ამონაცემებს მოგვაწვდიან და ეს ძალიან საინტერესო იქნება. ეს ანტიბადი ეფექტი, რაც ინტერლეიკინი 6-ის შემცირებას გულისხმობს. ასევე არის ერთ-ერთი კვლევა, რომელიც მინდა წარმოგიდგინოთ, ბრმა, ორმაგი, რანდომიზირებული, ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ, პილოტაჟი ჩატარებული კვლევა, კონკრეტულად აი ამ სუროს ექსტრაქტზე, რომელსაც სახელი და გვარი აქვს EA575, რაც პროსპანსი შედის, და ეს არ იგივდება სხვა სუროს ექსტრაქტის სიროფებთან, ისინი სხვა არიან, ანუ პატენტი მათ არ გააჩნიათ და ამიტომაც თუ ლაპარაკობთ კვლევებზე, მარტო ლაპარაკობთ იმ სუროს ექსტრაქტზე, რომელიც პროპორცია, რომლის მიღების ტექნოლოგია მხოლოდ პროსპანს ეკუთვნის და არც ერთ სხვა პრეპარატს. აი თქვენ ხედავთ, რომ ეგრეთ წოდებული ვიზუალური შეფასების სქემა, ბრონქიტის დროს ქულობრივი შეფასება ხველის პლაცებოსთან შედარებით EA575 ლურჯი ხაზით, რასაც ხედავთ, გადაზომილი აფცის და X ღერძზე, აბსოლუტურად პლაცებოსთან შედარებით იძლეოდა მე-6 ვიზიტის ბოლოს მკვეთრ გაუმჯობესებას და ექიმიცა და პაციენტიც ორივეს დამყოლობა და კომპლაიენსი, რასაც ჩვენ ვეძახით ხოლმე, ორივე შემთხვევაში კმაყოფილება 85%-ს და კვლევის დროს ინვესტიგეიტორი, როგორც მთავარი შემფასებელი, ერთ-ერთი 85%-ს აჭარბებდა. ესეც არის კვლევა, რომელიც ევროპის რესპირაციული ასოციაციის ჟურნალშია გამოქვეყნებული. და თქვენ ხედავთ, რომ აქ შეადარეს ორი მიცემის სქემა. შეადარეს EA575, ანუ სუროს მშრალი ექსტრაქტის ორჯერადი და სამჯერადი მიცემა. მოზრდილებში თქვენ იცით, ეს არის 15 მილილიტრი დღეში. თქვათ, შესაძლებელია 5 მილილიტრი სამჯერ ან 7.5 ორჯერ. აი კვლევა სწორედ ამას ეფუძნებოდა, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით თქვა, რომ პრეამბულაში ამ კვლევის, რომელსაც ევროპის რესპირაციული ასოციაცია აქვეყნებს, წერს, რომ EV live dry extract, ანუ სუროს მშრალი ექსტრაქტი. ეს არის EA575, ის არის სტანდარტი, რომელზეც არის 20-ზე მეტი ძალიან მაღალი პოსტმარკეტინგული კვლევა გამოქვეყნებულიო და 65,000-ზე მეტი ადამიანია შესწავლილი. ამიტომ ეს მონაცემები, რასაც ჩვენ ამ კვლევაში ვადასტურებთ, მხოლოდ ეხება პროსპანს და არც ერთ სხვა მშრალ სუროს ექსტრაქტს. მისი, ასე ვთქვათ, განზოგადება სხვა ექსტრაქტებზე არ შეგვიძლია. ამ კვლევის მონაცემებით მარტივად რო გითხრათ, 7.5-ს ორჯერ დაუნიშნავთ თუ 3-ს სამჯერ 5 მილilitrს, ჯამი იგივეა 15 მილილიტრი და კლინიკური ეფექტიც პლაცებოსთან შედარებით არ განსხვავდებოდა, ამიტომ შეგიძლიათ მეც ხშირად პრაქტიკაში ესე დავიწყე მისი გამოყენება, იმიტომ რომ განსაკუთრებით მოზრდილ ადამიანს ავიწყდება ხოლმე სამჯერ სიროფის დალევა. ამიტომ ეფექტურობაც რო გავზარდოთ, ანუ კომპლაიენსი, ხშირად მას ვიყენებ ორჯერადი გამოყენების სახით. წვეთებიც გააჩნია თქვენ იცით პროსპანს და ეხლა არის ერთი ნიუანსი და მე მინდა ესეც განსაკუთრებით ვთქვა, რომ ცოტა ხანი სანამ კორონავირუსული პანდემიას ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია დასრულებულად არ გამოაცხადებს, სასურველია რომ ნებულაიზეროთერაპიისგან თუ იმის გადაუდებელი აუცილებლობა არ არის, დაავადებული ბავშვის შემთხვევაში სახლში არ გამოვიყენოთ. რა არის აქ შესაძლებლობა, რისი ვარიანტი არსებობს? თუ ბავშვი არის ავად, ჩვენ არ ვიცით, შეიძლება ის იყოს მინიმალური სიმპტომებით ან სუბუქად გამოხატული კორონავირუსით დაავადებული. თეორიულად დავუშვათ. თქვათ, აღდგა ბაღები, აღდგა სკოლები ან ქუჩიდან ბავშვმა მოიტანა. სახლში ვარ, თქვათ, 5 ოჯახის წევრი. მე თუ ბავშვს ჩაუვთავ ინგალატორს და ის არის კორონავირუსით დაავადებული, მისი ეს ლორწოში შეწონილი ვირუსის აეროზოლიზაცია მოხდება, დაახლოებით ისე, როგორც ჩვენ ხედავთ ზამთარში ჩვენი, ასე ვთქვათ, პირიდან გამოშვებულ ორთქლს, ეს არის აეროზოლის წარმოქმნა. აი სწორედ ეს აეროზოლი, რასაც უზრუნველყოფს ნებულაიზერი, გავრცელდება მთელ სახლში და შეიძლება ოჯახის ასაკოვან ბებია-ბაბუას დამართოს ბავშვმა და ასე ვთქვათ, ნებულაიზერმა უпростоრად ხელი შეუწყოს მის სახლში გავრცელებას. ამიტომაც არის რეკომენდაცია, რომ ნებულაიზერი ცოტა ხანი ეხლა არ გამოვიყენოთ. როცა გადაივლის პანდემია და გამოცხადდება დამთავრებულად, მერე გამოვიყენოთ, რა თქმა უნდა. მაგრამ თქვენ იცით, რომ პროსპანის წვეთს აქვს ორი დუალური მოქმედება. ის შეიძლება გამოიყენოთ 1 წლის ასაკიდან ინგალატორში და ცოტა ხანი ეხლა თავი შევიკავოთ, მაგრამ არაჩვეულებრივად ბავშვებშიც და მოზრდილებშიც ზოგს არ უნდა სიროფის დალევა. ზოგიერთი მშობელიც კი მეუბნება, რომ ტკბილია, თქვათ, არ მოსწონს ჩემშვილს და არ იკარებს. აი შეგიძლიათ წვეთი გახსნა წყალში და დასალევად მისცეთ. ამ წვეთს არ აქვს მხოლოდ სანებულაიზერო დანიშნულება, ის გამოიყენება როგორც დასალევად, ასევე ნებულაიზერის ფორმით. პროსპანი და კონკურენტები ცოტა გამიგრძელდა და ამიტომ ეხა ეს თქვენ ძალიან კარგად იცით და აღარ მინდა ამაზე ზედმეტი ყურადღება, მთავარია რომ რამდენი ხანი არსებობს ეს წამალი თქვენ ხედავთ და 70,000-ზე მეტი პაციენტია. ნუ ბრენდის და ჯენერიკის მნიშვნელობას თქვენ ხედავთ, რომ მთავარი აქცენტი უნდა გაკეთდეს ყოველთვის ბრენდზე და ჩვენ ქალბატონი მაიაც და მეც ყოველთვის ამას, როცა ერთობლივი მოხსენებები გვაქვს, ხაზგასმით ვამბობთ, რომ
ბრენდი არის ბრენდი და დანარჩენი ყველაფერი კვლევაა თუ ასე შემდეგ არის ბრენდზე ჩატარებული. ამიტომაც ჯენერიკი ვერასოდეს ერთადერთი სიკეთე ჯენერიკს უნდა კონდეს დაბალი ფასი. ჩვენთან ესეც პარადოქსულად არის. ჯენერიკი ხანდახან ძვირია, ვიდრე ორიგინალური პრეპარატი და ამასაც ვთხოვთ მიაქციოთ ყურადღება, აი ეს თანაფარდობები, რაც განასხვავებს სხვა ჯენერიკებისგან და ესეც დანამატები გლიცერინი, ნატრიუმის ბენზოატი, პროპილენ გლიკოლი, რომელიც არ შედის ხოლმე პროსპანში და შეიძლება შედიოდეს სხვა. ანუ ყოველთვის ამას ძალიან დიდი ყურადღება მიაქციეთ. დასკვნა, მიღებული შედეგები ადასტურებს პროსპანის მრავალპროფილურ მოქმედებას, მისი გამოყენება, თქვათ, მაღალეფექტურია 96%-ში, კარგი ამტანობა აქვს, რაც მთავარია და ორსულია თუ ბავშვია, თქვათ, მისი წინააღმდეგ ჩვენება ჩვენ არ გაგვაჩნია. და რამოდენიმე სიტყვით უნდა შევეხო გამოსარეც სიტყვებს, იმიტომ რომ ამასაც ახლა მნიშვნელობა ენიჭება თუნდაც ამ ეტაპზე, თქვენ ხედავთ რეკომენდაციების ხარისხი, მარილოვანი სიტყვებით, ნებისმიერი ეპოსი იქნება თუ ქართული გაიდლაინი, ყველგან წერია და ახლა ეს ჩვენი ყოველდღიური პრაქტიკის ნაწილია, რომ ჩვენ გამორეცხვის გარეშე არც ერთი პაციენტს არ უშვებთ. ბუნებრივია, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია გაციებითი დაავადებების დროს. ნიზიტა აქ არის ერთ-ერთი წამყვანი და ლიდერი დამეთანხმებით, მას აქვს ბევრი ფორმა, მაგრამ შინაარსია მნიშვნელოვანი, რომ მასში შედის სუფრის მარილი და შედის სოდა. თავარი გახლავთ ის, რომ ჩვენ ახლა სულ ამბობთ, რომ ვირუსის გამრავლებისთვის, აი მაგალითად აქ მინდა სულ, რა თქმა უნდა, კორონა გვაქვს ახლა ჭარბიდოზით და სულ ეს მიტრიალებს თავში პარალელების საკითხი და ესეც იყო ჩვენი თემის დაანონსება, ხო? აი სულ ამბობენ, რომ პლაქველინის მოქმედების მექანიზმი. ხანდახან გაგიკვირდება, რომ რატო უნდა მოქმედებდეს პლაქველინი. აი აქ მინდა ერთი რამ თქვა, პლაქველის აქ ანტივირუსული მოქმედები შეიძლება ასე ითქვას და იმუნომოდულაციის 4 მოდების წერტილი. ეხლა ყველას არ ჩამოვთვლი, რასაკვირველია, მაგრამ ერთ-ერთი მისი თავარი მოქმედება, რის გამოც ვირუსის გამრავლებას უშლის ხელს, რა არის? რასაკეთებს ეს პლაქველინი, ანუ ჰიდროქსიკლოროქინი. და ქლოროქინი ცოტა შორის, მაგრამ ეფექტურობა ჰიდროქსიკლოროქინს უფრო მეტი აქვს in vitro. რასაკეთებს? როდესაც ვირუსი შემოიჭრება EC2 რეცეპტორით და მას ეს ტრანსმემბრანული სერინული პროტეაზას დაეხმარება ჩაჭრაში, ანუ კლივიჩში და შემოვლენ ჩვენს უჯრედში, თქვათ ერთი ვირუსი შემოვიდა. ეს ვირუსი გამრავლდება, იქ გაიშლება, RNA-ს გადაამრავლებს, ტრანსკრიფცია, ტრანსლაცია მოხდება, ახალ RNA-ს თავის გარედან გარს, ანუ ტანსაცმლებს თავიდან შეუკერავს, ანუ ასინთეზირებს ცილებს, თავიდან მოხდება assembling-ი, ანუ აწყობა და ამის შემდგომ ენდოციტოზის გზით უნდა გამოვიდეს და ეს გარეთ უნდა გამოვიდეს, ისე რომ სხვა უჯრედებზე გადავიდეს. აი სწორედ ამ გლიკოლიზაციის პროცესიდან ფერმენტული და ამ ენდოსომური გარეთ გამოსვლის პროცესში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის pH-ი. ანუ pH-ი თუ იქნება, ასე ვთქვათ, ძალიან ტუტისკენ გადახრილი და არ იქნება მჟავი, ამ შემთხვევაში ეს ენდოსომური გამოსვლა ვირუსების დასნებოვნებული უჯრედიდან ფერხდება. აი სწორედ pH-ზე ახდენს ჰიდროქსიკლოროქინი გავლენას. გარდა იმისა, რომ იმუნომოდულაციასაც აკეთებს და ამიტომაც არის რევმატოლოგიაში. აი სწორედ რატომ მოვიყვანე ეს მაგალითი? ჩვენ როდესაც ვცივდებით, ანუ რესპირაციული ტრაქტის დაავადება გვემართება, ჩვენ ცხვირის ლორწოვანში უნდა იყოს ბუნებრივად pH-ი ტუტისკენ ახლოს და რაც უფრო ბევრი ვირუსი შემოიჭრება, მჟავიანობისკენ გადახდეს, იმიტომ რომ მათთვის იდეალური გარემოა. და შესაბამისად დამაზიანებელი ეპითელზე ქსოვილი ამ ყაეთნოვან თუ წამწამოვან ეპითელიუმზე უფრო ძლიერდება. და შესაბამისად, როდესაც მე ცხვირს სწორად მოვუვლი და ჩავისხურებ ცხვირში თუ შევისხურებ სუფრის მარილთან ერთად ნატრიუმის ბიკარბონატს, ანუ სოდას, აი სწორედ pH-ი გადაიხრება ტუტიანობისკენ ვირუსის რეპლიკაციისთვის ცუდი პირობები შეიქმნება და სანაციისთვის იქნება იდეალური გარემო, იმიტომ რომ მოციმციმე ეპითელი ისევ დაიწყებს ფუნქციონირებას, იმიტომ რომ pH-ი როცა არის ნეიტრალურისკენ ის ყველაზე აქტიურად მოქმედებს. მოკეთ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ სწორი სანაცია, თუნდაც ამ მარილოვანი და სოდიანი ხსნარით, ასე ვთქვათ, ეფექტურად გავაკეთოთ. ნუ ეს არის ძირითადი მექანიზმი, მისი უპირატესობები თქვენ იცით, ის არის დაცული ვერცხლის ფირფიტა, მთელი ნიუანსებია ბუნებრივია, რაც მას ასევე ამ დაცულობისა და უსაფრთხოების მაღალ სტანდარტს ანიჭებს და ბოლოს რაც მინდა უბრალოდ თქვა, ლეილას ბოდიში ეს რატო გამომიხდა ახლა? აღარ მინდა რელევანტურად იყო სლაიდი. ერთადერთი მინდა ვთხოვეს და შეგახსენოთ უმკალორს თქვენ ძალიან კარგად იცნობთ. ეს ძალიან კარგად შესწავლილი პრეპარატია, ფიტოპრეპარატი თქვენ მოგეხსენებათ. და უბრალოდ ორი ფორმა იყო, ჩვენ ვიყენებდით ჩარშან ამას წვეთების სახით და ტაბლეტებით. უმკალორი, ანუ ეს პელარგონიუმის ედოიდი, როგორც ანტიიმუნური სისტემის ძალიან კარგი მასტიმულირებელი პრეპარატი, წვეთების სახით აღარ გვაქვს და ძირითადად დარჩა ტაბლეტის სახით, რომელსაც თავისი ასე ვთქვათ, დოზირება გააჩნია აბებსაც, ის შეგიძლიათ 1 და 5 წლამდე გამოიყენოთ. შესაბამისი დოზირებით 6-დან 12 წლამდე 1 აბი 2ჯერ და მოზდილებში 1 აბი 3ჯერ. უბრალოდ ამის შეხსენება გვინდოდა. დიდი მადლობა, ცოტა გადავაცილებ, მაგრამ დიდ ბოდიშს გიხდით ყველას. Иркит, დიდი მადლობა.
ბატონო ბიძინა, დიდი მადლობა. უბრალოდ რამოდენიმე კითხვას წავიკითხავ იმ мотивაციით, რომ კითხვა არის ძალიან ბევრი, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ უპასუხებ. ჩვენ წერილობით მოგაწევთ ყველა კითხვას და გამოყავით რამდენიმე საინტერესო კითხვა. ქალბატონი ნინო ქეშელაშვილი, მე მგონი სწორად ვამბობ, არის მსუბუქი ფორმით მიმდინარეობა. რატომ არის მსუბუქი ფორმით რატომ მიმდინარეობს COVID ინფექცია მსუბუქი ფორმით ბავშვებში? ეს კითხვა. მსუბუქი ფორმით ბარემ უპასუხებს სწრაფსაფრად, სწრაფსაფრად, იმიტომ რომ მსუბუქი ფორმით რატომ მიმდინარეობს ბავშვებში, ცალსახა პასუხი არავის არ აქვს. ძალიან კარგი თეორია, რომელიც არსებობს და თუ რაღაც გამომრჩება ქალბატონი მაია დამეხმარება, არის ერთი, რომ შეიძლება იყოს ჯვარედინი რეაქციების შესაძლებლობა აი ამ უწყინარ კორონებთან, 2 ალფასთან და 2 ბეტასთან და მეორე ეს შეიძლება იყოს დაბალი ექსპრესია ამ ACE2 რეცეპტორის, რასაც იყენებს. ძალიან მნიშვნელოვანია სხვათა შორის ერთი მინდოდა მეთქვა, ესეც არის 7 მაისის ინფორმაცია. ამერიკის ჯანმრთელობის ინსტიტუტებმა, ესე ქვია მათ NIH-ი, რომლის ერთ-ერთი ინსტიტუტი 27-დანი, ერთ-ერთი არის ანტონიო ფაუჩის ინსტიტუტი ალერგიისა და ინფექციის, მათ დაანონსეს კვლევა, რომელსაც HEROES კვლევა ქვია, სადაც ბავშვებში შეისწავლიან ოჯახურად როგორ ხდება ამის გავრცელება და იქ არის მოსაზრება გამოთქმული, რომ მაგალითად ალერგოლოგიური თვალსაზრისიდან შეიძლება TH2 პასუხით მიმდინარე ბრონქებებისაც აქვს, ანუ ალერგიული და ასთმური, ასეთ ადამიანებში შეიძლება იყოს უფრო დაბალი ექსპრესია ასევე ACE2 რეცეპტორების. იმიტომ რომ ამერიკაში 25 მილიონი ასთმაა და ძალიან მაღალ რისკ ფაქტორად ასთმა არ გამოვიდა. ჩინეთში არ არის ბევრი ასთმა, მაგრამ თითქმის პაციენტების არ ვიცი, 0.1% იყო მხოლოდ ვისაც დაემართა. ამიტომაც ამას ბოლომდე ჩვენ არ ვიცით, მაგრამ ეს არის ყველაზე, ესე ვთქვათ, სიცოცხლის უნარიანი 2 ვერსია. ჯვარედინი იმუნიტეტი კორონავირუსების სხვა შტამებთან და ACE2 რეცეპტორების. Lancet-ის ინფექციური დაავადებათა ჟურნალმა დაახლოებით 5 დღის წინ ასევე გამოაქვეყნა იტალიური ჯგუფის, სადაც იმუნური მექანიზმებით ცდილობენ ახსნას. ეს ცოტა რთული მექანიზმია. ისინი მიუთითებენ ამ თანდაყოლილი მათ, ესე ქვია, ასე ვთქვათ, B ლიმფოციტები მახსოვრობის და 2 ჯგუფი ყოფილა ამ ლიმფოციტების, ეს არის CD27 DALS, ანუ მოწყენილი, ესე ეწოდება და bright, რომლებიც ანათებენ. აი ეს მოწყენილები თურმე არიან უფრო აქტიურები თუ მათ შეაფხიზლებ და აღმოაჩინეს, რომ მოზდილებს თურმე უფრო ნაკლები აქვს ეს მოწყენილები და ბავშვებს უფრო მეტი ქონიათ. ამიტომ რაც უფრო ძლიერი ვირულენტური ვირუსი შემოვიდა, ისინი ჰიპოთეზას უშვებენ. შეიძლება ეს DAL, ანუ მოწყენილი CD27 მახსოვრობის B ლიმფოციტები უფრო აქტიურდება. ამიტომ დაველოდოთ პრიმიტიული ახსნები ეს ACE რეცეპტორი და კორონას ჯვარედინი რეაქცია შეიძლება უფრო სერიოზულად არის საქმე, მაგრამ ეს კვლევებმა უნდა დაადასტურონ. მადლობა. ქალბატონი შორენას ვამს. ასთმა პლუს COVID, როგორ იცვლება ან არ იცვლება ასთმის მართვა ამ დროს? ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, ჯინამ გლობალურმა ინიციატივამ ასთმისთვის გამოაქვეყნა მარტის თვეში რეკომენდაციები და გითხრა, რომ თუ პაციენტი არის საშუალო და მძიმე ასთმით, მას აქვს მაღალი რისკი კორონავირუსის შემთხვევაში დაავადების გართულების და არავითარ შემთხვევაში არც ერთი კატეგორიის პაციენტს საინგალაციო სტეროიდზე აქვს ლაპარაკი, იმიტომ რომ ამ ინფექციის დროს სტეროიდებთან ცოტა არიან მწყრალა, თუ არა აქვს ადამიანს რესპირაციული დისტრესი მძიმე, ან თუ არა აქვს კოდი, ანუ ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება და მაშინ არ დაემართა და exacerbation-ი არ მოხდა. ამიტომ სტეროიდი არ იწვევს ისეთ იმუნოსეპრესიას, რაც ჩვენ შეიძლება დაუშავოთ პაციენტს თუ ამ წამალს შეუწყვეტ. ამიტომ სტანდარტულ მკურნალობაში ასთმაში ვითვალისწინებთ, რომ წამალს ვტოვებთ, ნებულაიზერო თერაპიას სახში არ უნიშნავთ და თუ კლინიკაში ვიბარებთ, არავითარ შემთხვევაში სპირომეტრიას არ უკეთებთ. აი დღესაც ვყავდა პაციენტები, რომელსაც დაახლოებით 5 აუცილებლობა ჰქონდა სპირომეტრიის, მაგრამ ყველაფერი გავაკეთე, რომ ამ ეტაპისთვის მე სპირომეტრია გადავდე. გასაგებია. შემდეგი კითხვა, ქალბატონი ეთერლაბაძე, თუ იყო დეკემბერ-იანვარში კორონავირუსული ინფექცია, ვინაიდან აღნიშნული სიმპტომატიკი ძალიან ბევრი პაციენტები პირადად მას შეხვდა და გაატარა. მოგეჩვენებთ მარცუ კორონოლოგი გავხდი, იმდენი ვილაპარაკი ამ კორონას. ერთადერთი რასაც ვლაპარაკობ, მხოლოდ ეხლა თქვენი ცით რომ ჩვენ არ ვმუშაობთ COVID ცენტრებში და ცხელების, ამიტომ ეს არის ექსპერტული იმ მონაცემებზე დაყრდნობით, სადაც დღე-დღე მკითხულობ. მეტი არ ვიცი, პრაქტიკული გამოცდილება არ მაქვს. და შესაძლებელია ამის ვარაუდი არსებობს, თუმცა ქართული დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი გვეუბნება,
რომ მსგავსი ჩვენ რადგანაც ვატარებთ აი ქალბატონმა ხათუნა ზახაშვილმა პირდაპირ ეთერში თქვა ამ სენტინელურ დაკვირვებებს ანუ რანდომულად ისინი აკვირდებიან რესპირაციულ პანელს იგივე იაშვილის კლინიკა არის საბაზო არის დასავლეთ საქართველოში ჩვენ არ გვიპოვნიაო და არ გვინახავს რომ ყოფილიყო კორონავირუსული შტამები ამიტომ ძალიან დაბალი ალბათობით ეხლა ჩვენ არა გვაქვს ისეთი მაღალი შემოტევა ჩინეთიდან ასე ვთქვათ ტურისტების როგორც არის ევროპაში თქვენიც იცით რომ ევროპაში ყველა მეორე ტურისტი ჩინელია აი მე მომიწია შვეიცარიაში ყოფნა იანვრის ბოლოს და ყველა მეორე ტურისტი იქ იყო ჩინელი აბსოლუტურად გულწრფელად ვამბობ და არ ვაჭარბებ იტალიაში თქვენიცით რატომ მოხდა ხო ჩინეთიდან მოდის კვირეული იყო მილანის და 10000-ობით ჩინეთიდან მოქალაქე იყო რომელსაც სულაც არ იცოდნენ შეიძლება რომ ჰქონდათ კორონავირუსი ამიტომ ჩვენს ქვეყანაში ალბათობა იმის რომ დეკემბერში ყოფილიყო ეს ინფექცია ალბათ დაბალია თუმცა გამორიცხვა ამის არ შეიძლება კიდევ ორი კითხვა რა ძალიან საინტერესოა ქალბატონი მარიკა დათუაშვილი სვამს რას გვეტყვით კოვიდური თითების სინდრომზე ერთი და ქალბატონი გიული ჭეიშვილი ბავშვებში ხშირად არის ეგზანთემები კორონავირუსული ინფექციის დროს და რასთან არის ეს დაკავშირებული ანუ კოვიდური თითები და ეგზანთემები ბავშვებში კოვიდ ინფექციების დროს კოვიდის ტერფი ეს არის აიგივე როგორც მოყინვით გამოწვეულ დაავადება და ძირითადად სწორედ ეს კოაგულაციის დარღვევი და თრომბებით არის მიკროთრომბებით განპირობებული და კლასიკურად ესე მიდის და ამიტომ ამ დაავადების თქვენიცით სტანდარტულ საკმაოდ ასე ვთქვათ თერაპიაში დაბალმოლეკულური ჰეპარინი და ეს უკვე ყველგან წერია აბსოლუტურად ეს განუყოფელი ნაწილი გახდა თუ განსაკუთრებით რა თქმა უნდა მძიმე და კრიტიკულია პაციენტი ამას გულისხმობ სხვა პაციენტს რა თქმა უნდა არ გულისხმობ გაიდლაინებს რომელსაც ვუყურებ და შესაბამისად ეხლა რაც შეეხება ეს ამით აიხსნება ამ ეტაპისთვის მაგრამ ზოგადად ეგზანთემა მაგალითად ბავშვებში 60% ყველა ჭინჭრისციებით ვირუსული დაავადებით არის გამოწვეული ჩვეულებრივ ყოფაშიც კი ჩვენთან რომ მოდის ბავშვი და რომ მეტყვის რომ აი ჭინჭრისციება გვაქვს და 2 წლის არის 3 წლის და ამბობს არაფერი არ გვიჭამია ისეთი საგანგაშო და არაფერი წამალი უცხო არ დაგვილებია რა თქმა უნდა ვეუბნები რომ გაცივებული ხო არ იყავით კი სხვათა შორის მეტყვიან რომ აი 2-3 დღეა ჩვენ სურდო გვაქვს და ვირუსისთვის დამახასიათებელი მსუბუქ აი პირველი მიზეზი ბავშვებში 60% ეს არ არის ცოტა პროცენტი არის რესპირაციული დაავადებები ამიტომ რესპირაციული დაავადებათა ნაწილია ხო პირველადი შემავალი ჭიშკარი ამ ინფექციისთვისაც ეს არის ამიტომაც ეს ჩვეულებრივია ლივედორეტიკულარისი ეგზანთემები მაკულოპაპულური გამონაყარი თუმცა ერთადერთი რაც დაავადებათა კონტროლის ცენტრმა არა ინფექციურმა პათოლოგიის ცენტრმა გამოაქვეყნა შეიძლება იქ არ იყო ბავშვთა პოპულაცია უბრალოდ ასე არ იყო ჩაშლილი კლინიკური სიმპტომებიო ჩვენთან განთავსებული პაციენტის კანისხრი მოვლენებზე ეწერა 0% რაც მე ვნახე უბრალოდ ინტერნეტში დევს ეს ინფორმაცია და თქვენ შეიძლება თუმცა ეს არ არის ყველა პაციენტი საქართველოში იმიტომ რომ ბავშვებიც არიან ძირითადად ისინი ბოჭორიშვილის ცენტრში არიან შეიძლება ეს იყოს მხოლოდ ინფექციური პათოლოგიის ცენტრის სადაც ბავშვები ნაკლებად არიან მე ესე ჩავთვალე დიახ, დიდი მადლობა. ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა მიუახლოვდა დასასრულს. თითოეულს მოგახსენებთ მადლობას, როგორც სპიკერებს, ასევე დამსწრე კოლეგებს და დავანონსებ ერთ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ ტესტები, რომელსაც თქვენ ესე დიდი მოლოდინით ელოდებით კომპანია ალპეფარმისგან 24 საათში მოგივატყვა იმ საინფორმაციო არხში, რომელიც მითითებული გაქვთ თითოეულ წარმომადგენელთან. ეს იქნება მეილი, ეს იქნება მესენჯერი, ვაიბერი, WhatsApp-ი და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და წარმატებები გეცხოვროს კორონას გარეშე და ძალიან მალე შევხვდეთ ერთმანეთს და არ მოგიხდეს თუ ფეხით, თუ წინამხრით მისალმება, არამედ მიესალმოთ ისე, როგორც ეს იყო ჩვენი ცხოვრების რიტმი და ძალიან სწრაფად დაუბრუნდეთ იმ შესაძლებლობებს, რომელთაც ყოველდღიურად ვტკბებოდით. კიდევ ერთხელ მადლობა. მეც მინდა ყველას გადაგიხადოთ მადლობა. განსაკუთრებით, აი ვხედავთ, ახლა ჩვენ ინტერაქტივი როგორ მიდის, რამდენად ბევრია შეკითხვები, როგორი აქტიურობით გამოირჩევა თითოეული დამსწრე ექიმი და იმედი გვაქვს, რომ შეხვედრები ჯერჯერობით ასეთ ფორმატში და შემდეგ უფრო დაახლოებულ ფორმატში გაგრძელდება და როგორც ყოველთვის ვიქნებით ძალიან მოხარული თქვენი მასპინძლობის. და ეს დავამატებ უამრავია კითხვა, როგორც ქალბატონ მაიასთან, ასევე ბატონ ბიძინასთან, არ იფიქროთ, რომ ჩვენ ამ კითხვებს უყურადღებოდ ავტოვებთ. თითოეულს მივაწოდებთ მეილზე და შეხვედრებისთვის ვაკლებენ თქვენს ინტერესს და მოგვაწვიან ინფორმაციას, რომელსაც თქვენ მათგან ელით. კიდევ ერთხელ მე ვეცადე, რომ გამეცა პასუხი რაღაც ერთი კითხვისთვის, რაღაცებს გავეცი პასუხი ესე წერილობით, თუ რაღაცები დარჩა სიამოვნებით უპასუხებ.
ნამდვილად ძალიან მიხარია თითოეული თქვენგანის ესე მაინც შეხვედრა და იმედი მაქვს რომ რაღაც სხვა რეჟიმში შევხვდებით ახლო მომავალში. თუმცა გურჩევნია ტეტ-ა-ტე ფორმაში შევხვდეთ ერთმანეთს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი ხარით ამ იმედით გემშვიდობებით კიდევ ძლიერ უქმებ გისურვებთ. კაცლების. კარგად ვარდებოდეთ. ნახვამდის ბიძინა. კარგად.